დილამ შვიდობის ყველას, დღეს 9 ივლისია, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ყველას მოგესალმებით, ბედნიერ შვიდობიან ბარაქიან დღეს მთელ კვირაულს გისურვებთ ყველას. ხორვატების მადლი გადმოგხსნოდეს ქართველებს შრომის მოყვარეობაში, მიზანსწრაფულობაში, გამართლებაშიც, ჩემო ბატონო. Წამოკლე წარმატებული დღე ყველას, ჩვენ ვიწყებთ საქმიან დილას, რომელსაც თავდაპირველზე წარმოგიდგენთ და ამასობაში Forbes-მა საფეხბურთო თემას და ხორვატებს რო არ მოვწყდეთ, განაახლა თავისი სია, ყველაზე ძვირადღირებული ფეხბურთებისა, აც უკვე საუბარია ათეულიდან მათზე, ვინც ნახევარფინალებს ითამაშებს. Forbes-ი ამ რეიტინგში იყენებს ავტორიტეტული ტრანსფერ-მარკეტის და ფუტბოლ ობსერვატორის მონაცემებს და მას ასე მიუხედავად იმისა, რომ 5 ივლისიდან მოყოლებული ყველანი მაგარი დავიძაბეთ ხორვატიის ეკონომიკის ფლაგმანი ზაგროკორის საკონტროლო პაკეტის გადაცემის შემდეგ რუსულ სბერბანკზე და ვიტიბიზე რაიმე საფეხბურთო მაქინაციებს არ ქონოდა ემანდა ადგილი ფორმატებმა ვაშკაცურად გააგრძელეს მებრძოლის სულისკვეთება და ჩემპიონატის მასპინძლები გაუშვეს დამსახურებულ შვებულებაში დაუბრუნდეთ Forbes და რეიტინგებს ჩემო ბატონებო ეს არის ის არა ეს ის არ არის ხო პირველ ადგილზე ბრიტანელი ჰარი კეინია იგი 24 წლის არის კეინი ტოტენჰემის თავდამსხმელია და მისი კონტრაქტი ბრიტანულ კლუბთან ძალაშია 2022 წლის ივნისის ბოლომდე. კეინის სატრანსფერო ღირებულება არც მეტი არც ნაკლები 203.5 მილიონი ევროა. ობზერვერის მიხედვით, ეს ამ შემთხვევაში ობზერვერ ფუტბოლის მიხედვით, თუმცა ტრანსფერ-მარკეტი მას 150 მილიონ ევრო დაფასებს და კეინი დღეს 120.000 გირვანკა სტერლინგს იღებს ყოველკვირეულად. მისით მადრიდის რეალი დაინტერესდა, ამიტომ ბრიტანელებს მოუწევთ დარწმუნებული ვარ, მეტის გადახდა თანამ ჩემპიონატზე კეინი განსაკუთრებულად ბრწყინავს და მათ შორის ერთ-ერთი სერიოზული პრეტენზია აქვს საიმისოდ რომ გახდეს მუნდიალის საუკეთესო გოლეადორიც. ნახევარფინალშია 19 წლის ფრანგი, რომელიც ასევე მშობლიურ PSG-ში თამაშობს, არაჩვეულებრივი კილიან მბაპე დაკონტრაქტებულია კეინის მსგავსად 2022 წლის ივნისის ბოლომდე და ტრანსფერ-მარკეტი მას 120 მილიონ ევრო დაფასებს. ფაქტია, მდიდარმა რეალმა ვუნდერკინგ ფრანკსაც დაადო თვალი, თუმცა ამას იმ წამსვე მოყვა PSG-ის პრეზიდენტის ნასერ არ-ჰელაიფის განცხადება, რომ კილიან მბაპეს მილიარდადაც არ შეიძლება. კიდევ ერთი ბრიტანელია ჩვენ სიაში დელეალი იგიც მშობლიურ ტოტენჰემში იწვის და მას 100 მილიონ ევრო დაფასებს ტრანსფერ-მარკეტი, ხოლო ფუტბოლ ობსერვატორი 174 მილიონ ევროდ. იგივე, ანუ 100 მილიონი ევრო აქვს შეფასებად ანტუან გრიზმანს, რომელიც საფრანგეთის არაჩვეულებრივი ნაკრების ღირსებას იცავს. თუმცა მადრიდის ატლეტიკოს საკლუბო ფეხბურთელია, გრიზმანი 27 წლის გახლავთ და ბარსელონამ მზად იყო მაისში ეს თანხა მასში გადაეხადა, თუმცა ევროპის ლიგაში გამარჯვების შემდეგ გრიზმანმა ფაქტია გადაწყვეტილება შეცვალა ზედ მუნდიალის წინ, ტვიტერში განათავსა ვიდეო ატლეტიკის სტადიონის ფონზე, აი ესეთი ტექსტით, რომ ჩემი გულშემატკივრები, ჩემი გუნდი და ჩემი სახლი. 2018-19 წლის სეზონს წერს ტვიტერში ანტუან გრიზმანი ფრანგი მადრიდის კლუბში იასპარეზებს. ჩვენი ბუკა პეტრიაშვილის არ იყოს ავე ტვიტერ, ჭეშმარიტად ავე. გირჩელების რჩეული ბელგიელთა ნაკრები, რომელიც მსოფლიოში მე-6 ადგილზეა შეფასებით ნაკრებებს შორის, სადაც ყველაზე ძვირადღირებული ფეხბურთელები თამაშობენ, მოკლედ ბელგია და არაჩვეულებრივი თავდამსხმელი მანჩესტერ სიტისა 26 წლის კევინ დე ბრუინი 150 მილიონ ევროდ ფასობს. კიდევ ერთი ბელგიელი, რომელიც ბრწყინავს შედეგებით და ტრანსფერით შესაბამისად არის რომელი ლუკაკო 25 წლის მანჩესტერ იუნაიტედის თავდამსხმელი, მისი ღირებულება 90 მილიონი ევროა. 2017 წლის ზაფხულში ლუკაკო მანჩესტერ იუნაიტედს 84 მილიონ 700.000 ევრო დაუჯდა და ამაში არ შედის ბელგიელის ყოველკვირეული ანაზღაურება. ის 200.000 ევრო შეადგენს. ხო, მე მგონი იდეაში არც არავინ გამომჩენია, ვინც დარჩენენ ნახევარ ფინალში, Forbes-ელები
და თუ რამე უზუსტობაა, რაში ზეჭვი მეპარება, იმედია ამ კვირაში რაიმე საინტერესოს მოიფიქრებენ და ჩაკლასავენ ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე, ну ეს უკვე კვირის შუა დღეებში. მანამდე ისევ ჩემპიონატი მიუხედავად უამრავი მოარული ხმისა და ხმებისა თუ ჭორებისა პუტინის ჩართულობაზე მსოფლიო ჩემპიონატის შედეგებზე თავად რუსეთის პრეზიდენტი არ დასწრებია არც ერთ საფეხბურთო მატჩს გარდა სასტარტოსი, სადაც რუსეთის ნაკრები საუდის არაბეთს მასპინძლობდა და პირველი თამაშის გარდა ცხადია პუტინისთვის ნავთობის და ბევრი სხვა თემის გამო იყო მნიშვნელოვანი გვერდი დაემშვენებინა საუდის არაბეთის პრინცისთვის, თუმცა შესაძლოა პუტინს კიდევ მოუწიოს მისვლა სტადიონზე და არა ფინალზე, არამედ ნახევარ ფინალზე, რადგან საფრანგეთის პრეზიდენტმა უკვე განაცხადა, რომ დაესწრება ეროვნული ნაკრების თამაშს ბელგიასთან, ნახოთ, დაუშვენებს თუ არა გვერდს. პუტინი ემანუელ მაკრონს ჰქონდა შანსი ბრაზილიის შეხვედრითაც დამტკბარიყო, თუმცა ვაგლახ არ გამოვიდა, ბელგიამ იმარჯვა. ამასობაში ნეიმარი, რომელსაც დაუთვალეს და კოტრიალში ამ მსოფლიო ჩემპიონატზე 14 წუთზე მეტი გაატარა, უკვე ბავშვთა სხვადასხვა ვარჯიშებზეც აშაყირებენ. ერთი ეს ვიდეოც მინდა შემოგთავაზოთ, მორიგი ვიდეო, რომელიც ტირაჟირებს უკვე მთელ სოციალურ ქსელში. დავარეო, დაიძახებენ შენ გვარს და რომ გაგორდება მთელი სტადიონი. ეს მსოფლიო ჩემპიონატმა და 14 წუთი და 20 წამი გორიალი მუნდიალზე. ამან კიდევ 1-2 წლის წინანდელი ვიდეო გამახსენა სხვათა შორის პატარების ამბავმა, სადაც ნათლად ჩანს, რომ ფეხბურთი ნამდვილ სპორტსმენად, ისევე როგორც ნებისმიერი სპორტის სახეობა ადამიანს ადრეული ასაკიდანვე აყალიბებს. ეს არის 2 წლის წინანდელი ვიდეო, ქალბატონებო და ბატონებო, რომელიც ასახავს ბარსელონას და იაპონიის ნაკრები გუნდის შეხვედრას, უпростоად შეხვედრის დასასრულის შემდგომ ემოციებს. ესპანელებმა გაიმარჯვეს და იაპონელი პატარები აშკარად ვერ მალავენ ემოციებს, აღნიშნის ღირსია ცალკე ბარსელონას პატარების დამოკიდებულება და თარაგზნობა ღირსეული მეტოქეების მიმართ. მართლა საოცარი ვიდეოა და არანაკლებ საოცარი ემოციების თანხლებით. ამასობაში კი მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი ავრცელებს მორიგ ვიდეოს. ამსტერდამ არენა, იგივე იოჰან კრუიფის სახელობის სტადიონი, იგივე ჰოლანდიის ეროვნული თავარი სტადიონი და ნაკრების სტადიონი, რა გითხრათ, არჩიეთ გემოვნების მიხედვით, იგი სრულიად გადადის ელექტროენერგიის ალტერნატიულ, ანუ მზის ენერგიის მოხმარება გამოყენებაზე და მისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი მომხმარებელი იქნება. ნუ სტადიონებს შორის ნამდვილად ვერავინ შეეცილება და ვიდეოზე, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, მიდის და არის სწორად ამ შემთხვევაში აღნიშნა მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მიერ, რომ ამსტერდამ არენა როგორ ერთვება ქალაქის სრულ ენერგოსისტემაში და მოახდენს იმ მოხმარების, ასე ვთქვათ, ცირკულაციის კომპენსირებას, როცა თამაშების დროს და ამაში გათვითცნობიერებულებმა ყველამ კარგად იცით, რომ განსაკუთრებული მოხმარება ხდება და შესაბამისად ამსტერდამ არენაზე მე მგონი კიდევ ძალიან ბევრი გვექნება ასახების სამაგალითოდ. კარგი. ესეც საფეხბურთო ჩართვა ამ შემთხვევაში ჩვენ საქმიან დილაში იაპონურმა ავიაკომპანია All Nippon Airways nickname-ი არის ANA.
და კორპორაცია Sojits Corporation-მა ახალ ავიაკომპანიას Anna Business Jet Cost დაფუძნების შესახებ განაცხადეს და კომპანიამ ძირითადად ჩარტერულ რეისებზე და ჩარტერულ ავიარეისებზე იქნება ორიენტირებული სიჩქარე, კომფორტი, კონფიდენციალურობა. აი რას მიიღებენ მგზავრები ჩვენი Business Jet-იდან, განაცხადა Anna Business Jet Cost გენერალურმა დირექტორმა Tsiaun Katagariმა. ავიაკომპანია საწყის ეტაპზე ჩრდილოეთ ამერიკის, ევროპის და იაპონიის მიმართულებებით გეგმავს ფრენებს, ხო და სანამ Anna Business Jet Cost შემოუერთდება საქართველოს ავიაბაზარს, დიდ ავიაციაში მყოფ BMG-ს უკვე ყავს თავისი Anna, ის ლაპიაშვილია. სწორედ ის გვიერთება ახლა საქმიან დილაში, დილა მშვიდობის Anna. მედია არ მოიწინე საფეხბურთო პროლოგისას და დატკბია ამ შემთხვევაში ჩვენი ნარატივით. ფაქტია რომ ზოგიერთი ფეხბურთელის შესახებ ისტორიები მეც დავიზეპირე, გავიცანი რამდენიმე მათგანის არაჩვეულებრივი მონაცემები აქეთ-იქით გორიალთან დაკავშირებით და თანხებთან მიმართებით Forbes-ი მუდმივად აახლებს ინფორმაციას და რომ გითხრათ, ყველა გავიზეპირეთ ხო ვერა, მაგრამ დაახლოებით ხვდები შეფარდებით ვინ შეიძლება იყოს ძვირი ფეხბურთელი და ვინ შედარებით იაფი. მოკლედ სანამ დამთავრდება ჩემპიონატი, მე მგონი ამაშიც ცოტა გავარკვევი. ავიაკომპანიასთან დაკავშირებით ვერაფერს გეტყვი, იმიტომ რომ შემიძლია დავადასტურო არანაირი კავშირი არ მაქვს. ისე სიახლეებიც მაქვს თქვენთვის შემონახული საქმიანი დილის დღევანდელი გამოშვებისთვის მიმდინარე წლის ნოემბრიდან თბილისში არარეგისტრირებული ტაქსები ვეღარ ივლია. ტაქსების რეგისტრაციის პროცესი კი 15 აგვისტოდან დაიწყება და ის ნოემბრამდე გაგრძელდება. 1 ნოემბრიდან რეგისტრაციის გავლის გარეშე ტაქსით მომსახურება უნებართვო საქმიანობად ჩაითვლება და 200 ლარით დაჯარიმდებიან ამ უნებართვო საქმიანობით დაკავებული პირები. რეგისტრაციის საფასური კი დაბალი და ხელმისაწვდომია, როგორც თბილისის მერიაში განმარტავენ. მაგალითად, ელექტრონულ მანქანებზე საერთოდ უფასო არის შესაბამისი აღრიცხვა 50 ლარი იქნება ჰიბრიდულ ავტომობილებზე და 100 ლარი დანარჩენი მანქანების შემთხვევაში. აქვე მაია ბითაძე ანონსებს ახალ სრულებებს, რომელიც გარდა იმისა, რომ ლოგიკური გაგრძელება ტაქსით მომსახურების რეგულირების წესისა და ზოგადად რეფორმისა, ის ამბობს, რომ საკრებულოს აქტში ასევე გაწერილი იქნება მეორე ეტაპზე, რა სანებართვო ვალდებულებების დაკმაყოფილება მოუწევს ტაქსის კომპანიებს. მათ შორის საუბარია იმაზეც, რომ დედაქალაქში მხოლოდ ერთი ფერის და ერთი ვიზუალის ტაქსები უნდა გამოჩნდნენ. პირველ ეტაპზე საუბრობდით, რომ პირველ ეტაპზე ისინი მხოლოდ ნებართვას აიღებენ არანაირი პირობებით, მათი სანებართვო ვალდებულება მხოლოდ იქნება ის, რომ ტაქსის ნიშანი განათავსონ მანქანის სახურავზე, შუანაწილზე და თან იქონიონ თავისი ნებართვა, რომელიც გაკრული უნდა ქონდეთ, შიგნით დატანილი იქნება მისი სახელი, გვარი და საიდენტიფიკაციო მონაცემები. ამავე საკრებულოს აქტში უკვე გაწერილი იქნება მინიმუმ მეორე ეტაპისთვის, ანუ უკვე 2019 ბოლოდან რა ნებართვა ვალდებულებები შემოდის, შესაბამისად ეს წიწრებით ცნობილია უკვე და ცნობილი გახდება ადამიანებისთვის და ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. საუბარი არის ერთიან ფერზე, ერთიან ვიზუალზე და საუბარი არის მათ შორის მარჯვენა საჭიან ავტომობილებზე და შეიძლება კიდე სხვა დამატებითი გარემოებები გამოვლინდეს, რომლის გასაჯაროების ვალდებულება ჩვენ მიმდინარე წლის ბოლომდე გვექნება, რათა ადამიანები მოემზადონ. ვადასტურებ, რომ სრული პასუხისმგებლობით, სიამოვნებით და ვალდებულების შეხსენებით ამას არ მოვაკლებთ ყურადღებას, ჩემო ძვირფასო გადამზიდველებო ტაქსისტებო, რათა დროულად დაიკავოთ თადარიგი და არ ჩამორჩეთ დედაქალაქისთვის ამ უმნიშვნელოვანეს სიახლეს და რეფორმას. მეტი სითამამე ჩემო მეგობრებო, მერეიდან თუ გსურს ეფექტური შედეგები მივიღოთ. კალაძემ სხვათა შორის გასულ კვირაში დაანონსებული ქალაქის გენგეგმის გარდა ასევე არქიტექტორი გიგა ბათიაშვილიც მოინახულა. ძალიან საინტერესო საუბარი შედგა, რომელიც ყველაზე მეტად ალბათ უახლოეს მომავალში თავად ბატონი გიგა ბათიაშვილი განმოგცემს, მე მას მოვიკითხავ დიდი პატივისცემით და უახლოეს დღეებში იმედია მოგვეცემა საშუალება მასთან და მის კოლეგებთან გასაუბრების. ეს უახლოეს მომავალში თუმცა მანამდე კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო გელით ჩემო მეგობრებო და ყველას წარმატებულ საქმიან დილას გისურვებთ. 9 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ დიმიტრი ხუნდაძე, რევა სოხაძე, თამარ სურმავა, დავით მიზანდარი, ნიკა გუჯეჯიანი, გიორგი მამასახლისი, ელენე ჩომაღიძის სტუმარი ეკატერინე სვანიძე იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე.
ფეხბურთზე რთული საპროგნოზო ვითარება, რამაც მსოფლიო ეკონომისტების და ბიზნესმენების უმრავლესობა ჩააფიქრა. საკითხი ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომს ეხება. 6 ივლისს შტატებმა ძალაში შეიყვანა საიმპორტო შეზღუდვები პროსტოდ გადასახადები ჩინურ პროდუქციაზე 25%-იანი განაკვეთით დაბეგრა ცალკეული პროდუქციების, სხვა შორის ანალოგიური ზომების მიღებას გეგმავს თავად ჩინეთიც. ტრამპის ადმინისტრაცია ამას ეროვნული ეკონომიკის, სამუშაო ადგილების და ინტელექტუალური საკუთრების დაცვით ხსნის. სულ სიაში 1102 ჩინური დასახელების პროდუქტია, მათგან 800 უკვე 6 ივლისს, ხოლო 204 დასახელება ჯერ კიდევ საჯარო განხილვას დაექვემდებარება და შემდგომ შევა ძალაში, რაც ჯამში არის 16 მილიარდი დოლარის მოცულობისა. ჩინეთი არ რჩება ვალში და სოფლის მეურნეობის, მანქანათმშენებლობის და ყველა სხვა მიმართულებით აპირებს გადასახადების შემოღებას. ვიდრე ეკონომისტები იმედოვნებენ, რომ სოფლიოს ორი უდიდესი ეკონომიკის ქვეყნები არ დაუშვებდნენ ერთმანეთში სავაჭრო ომს და დასხდებოდნენ მოლაპარაკების მაგიდასთან, ვერავინ ბედავს პროგნოზის გაკეთებას, როგორ განვითარდება მოვლენები. ამ კონფლიქტში ნებსით უნებლიეთ ჩართვა მოუწია ძალიან ბევრ ქვეყანას, მექსიკას, კანადას, ევროპულ ქვეყნებს. ყველა ერთხმად აღიარებს, რომ ნებისმიერი ესეთი турბულენტური ურთიერთობა, турბულენტური გადაწყვეტილებები, რაც სავაჭრო ომში გამოისახება, მნიშვნელოვნად შეარყევს მათ შორის რუსეთის ფედერაციის ისედაც სანქცირებულ ეკონომიკას. გიორგი, არავინ იცის, როგორ დაზარალდებიან ამ ყველაფრისგან ქვეყნები, რომელიც საგადასახადო ოზისებით არიან ცნობილები და გამორჩეულები და ტრილიონობით დოლარს ინახავენ, ატრიალებენ მსოფლიო ეკონომიკისაგან. მოდი ვნახოთ კიდევ ერთი ვიდეო, რომელიც მსოფლიოს ოფშორული ზონების, ანუ საგადასახადო ოაზისების რეიტინგს წარმოგვიდგენს. საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდის მიერ უდაბნოში მზის ელექტროსადგურის განვითარებისა და მშენებლობის მიზნით გამოცხადებულ ინტერესთა გამოხატვაში კომპანია Solar Power Georgia-მ გაიმარჯვა. თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ ავტობუსების შეძენის მიზნით ტენდერი მესამედ გამოაცხადა. თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის ამოქმედებიდან დღემდე სულ 125 ჯარიმა დაიწერა. ეს არ არის ყველაფერი, რომელსაც დღეს BMG-ს საქმიანების გუნდი გთავაზობთ. წინ ძალიან საინტერესო კოლაჟი გელით ბიზნესზე და ეკონომიკაზე დაგროვებული ახალი ამბებისა, რომელიც მეტწილად მათ შორის განსაზღვრელია ამ კვირაში მიმდინარე ამბებისა. შეგახსენებთ, რომ ამ კვირაში დადასტურებულად გვეწოდინება საქართველოს მთავრობის განახლებული შემადგენლობა პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძის ხელმძღვანელობით, თუმცა მანამდე კიდევ ბევრი სხვა საინტერესო ამბავია, რომელსაც ანაშე მოგთავაზებს. დავისწრებით, რომ მთელი გასული უქმეების სიახლეები ერთიანად და რა თქმა უნდა განსაკუთრებული მონდომებით შერჩეულები ბიზნეს სიახლეების პირველ და მეორე ნაწილში გავანაწილოთ, ჯერ პირველის ჯერია და მოდით სულ რამდენიმე წამში გაგაცნობთ. საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდის მიერ უდაბნოს მზის ელექტროსადგურის განვითარებისა და მშენებლობის მიზნით გამოცხადებულ ინტერესთა გამოხატვაში ჟპს Solar Power Georgia-მ გაიმარჯვა. ინტერესთა გამოხატვის პირობების თანახმად საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდი გამარჯვებულს საკუთარი შვილობილი ჟპს საქართველოს მზის კომპანიის 90%-იან წილს გადასცემს. BMG-სთან ჟპს საქართველოს მზის კომპანიის დირექტორმა მიხეილ დოლბაძემ განაცხადა, რომ Solar Power Georgia ქართული კომპანია და ის ერთადერთია, რომელმაც ინტერესთა
გამოხატვაში მონაწილეობა მიიღო. რაც შეეხება პროექტის მახასიათებლებს, საგარეჯოს მუნიციპალიტეტში სოფელ უდაბნოს მიმდებარე ტერიტორიაზე მზის ელექტროსადგურის სავარაუდო დადგმული სიმძლავრე 5 მეგავატი იქნება, ელექტროენერგიის წლიური გამომუშავება კი 6.900.000 კილოვატ-საათი. პროექტის საინვესტიციო ღირებულება 4,5 მილიონი დოლარია. მშენებლობის დაწყებიდან დაახლოებით ვადა არის 4 თვე იმისთვის, რომ მზის ელექტროსადგურის მშენებლობა დასრულდეს. უდაბნოს მზის ელექტროსადგურის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია მთლიან ელექტროსისტემაში მომარაგების დაახლოებით 1% ექნება. გამომდინარე იქიდან, რომ ტერიტორიასთან საკმაოდ ახლოს არის გადაცემი ქსელი და ასევე ქვესადგური, ეს საკმაოდ ამცირებს კაპიტალურ დანახარჯებს. თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ ავტობუსების შეძენის მიზნით ტენდერი უკვე მესამედ გამოაცხადა. 90 ავტობუსის შესაძენად ბიუჯეტიდან 45 მილიონი ლარია გათვალისწინებული. მუნიციპალიტეტს ამ თანხით ევრო 6 სტანდარტის დიზელის ძრავზე მომუშავე 23 ადგილიანი ავტობუსის შეძენა სურს. მესამე ჯერზე სატენდერო პირობების ზოგიერთი დეტალი შეცვლილია. მაგალითად, თუ წინა ტენდერებში ავტობუსების გარბენი იყო 2800 კილომეტრზე მეტით შეზღუდული, ამჯერად ეს ზღვარი არის 5000-მდე შეცვლილია საგარანტიო ვადებიც, რომელიც 12 თვიდან 24 თვემდე გაიზარდა. შეცვლილია მწარმოებელი კომპანიის გამოცდილებასთან დაკავშირებული მოთხოვნით, მართალია 15 წლიანი ვადა დარჩენილია, თუმცა ქვეყნის შიგნით და მის ფარგლებს გარეთ მწარმოებელს ამჯერად 600-ის ნაცვლად 300 ავტობუსი უნდა ჰქონდეს მიწოდებული. განახლებულია და განახევრებულია ამ მოდელის ავტობუსების ევროპის ტერიტორიაზე მიწოდების რაოდენობაც 100-დან 50-მდე. IDF-ის კვლევის თანახმად სამინისტროების ოპტიმიზაციას ავტოპარკის შემცირებაზე მნიშვნელოვანი გავლენა არ მოუხდენია. ორგანიზაციამ 2017 წლის თებერვალში სამინისტროებიდან მიღებული ინფორმაცია ბალანსზე აღრიცხული ავტომობილების შესახებ 2018 წლის მაისის მდგომარეობით არსებული ავტოპარკის მონაცემებს შეადარა და გაირკვა, რომ 2017 წელს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ბალანსზე ირიცხებოდა 17, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბალანსზე კი 87, ანუ ჯამში 104 ავტომობილი. სამინისტროების გაერთიანების შემდეგ კი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბალანსზე ახლა 6-ით ნაკლები, ანუ 98 ავტომობილი ირიცხება. თუმცა, როგორც ცნობილია, ბუნებრივი რესურსების დაცვის კომპონენტი გადაეცა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, რომელიც ავტოპარკის შესახებ ინფორმაციას ინსტიტუტის მხრიდან არ ავრცელებენ. კულტურისა და ძეგლდაცვის სამინისტროს, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ცენტრალური აპარატების ბალანსებზე კი 2017 წელს იყო 60 ავტომობილი, ხოლო სტრუქტურული ცვლილებების შემდეგ 52 ერთეული ფიქსირდება. IDF-ის კვლევაში ასევე წერია, რომ ავტოპარკის შემცირება უმეტესად სამინისტროების გაერთიანების შედეგად ისეთი თანამდებობების გაუქმებამ განაპირობა, რომელზეც გააპირობებული იყო ავტომობილები. მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტული სამინისტროების მაგალითზე სტრუქტურულმა ცვლილებებმა ავტოპარკის მოცულობა გარკვეულწილად შეამცირა, მის ოპტიმალურ ზომასთან დაკავშირებით კვლავ არსებობს კითხვები. ამასთან ინსტიტუტი არ ფლობს ინფორმაციას სამინისტროს ბალანსიდან მოხსნილი ავტომობილების შემდგომი განკარგვის შესახებაც. IDF-ი ასევე იმედს გამოთქვამს, რომ ახალი პრემიერის მიერ დაპირებული ინიციატივები სახელმწიფო ავტოპარკის ოპტიმალურ ნიშნულამდე დაყვანას რეალურად უზრუნველყოფს. პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადებით, უახლოეს მომავალში უნდა იყოს წარმოდგენილი ინიციატივები სახელმწიფო ავტოპარკის ოპტიმალურ განკარგვასთან დაკავშირებით. საგზაო უსაფრთხოებაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები კი პრემიერს მიმართავენ და შეხვედრას თხოვენ. არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადებაში ნათქვამია, რომ შემაშფოთებელია ბოლო პერიოდში საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების რაოდენობა. მესამე სექტორის წარმომადგენლები, მათ შორის არიან საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის, ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოების, ტრანსპორტისა და გზების ასოციაცია ჰაბ ჯორჯია, საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაცია, ორგანიზაცია IRF ფეხით გამოთქვამენ შეშფოთებას ბოლო თვეების განმავლობაში გაზრდილი საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების გამო. 2018 წლის 6 თვის მონაცემებით წინა წელთან შედარებით 11%-ით გაიზარდა საგზაო შემთხვევათა რაოდენობა და 12%-ით დაშავებულთა რაოდენობა. ყოველწლიურად საქართველოში 550-დან 600-მდე ადამიანი იღუპება და 10,000-მდე ადამიანი ტრამვას იღებს ავტოსატრანსპორტო შემთხვევების შედეგად. საქართველოში გზებზე დაღუპვა 3-ჯერ აღემატება ევროპის საშუალო ქვეყნის მონაცემებს და ხოლო 5-ჯერ მეტი არის საუკეთესოსთან შედარებით.
საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღი გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოებასთან ერთად GIZ-თან ერთად ახალ პროექტს იწყებს ეკომონადირე, რომელიც გულისხმობს მოსახლეობის მიერ ქალაქ თბილისის ურბანული ბიომრავალფეროვნების აღწერას ონლაინ პლატფორმას iNaturalist-ის საშუალებით. თბილისის მერია იუწყება ამასთან დაკავშირებით, რომ ამ პროექტის ფარგლებში, რომელსაც კონკურსის სახე ექნება, მონაწილეები ერთმანეთს შეეჯიბრებიან ბოტანიკური ბაღის მიერ მიცემული დავალებების შესრულებაში, რომელიც ყოველი თვის დასაწყისში გამოცხადდება Facebook-სა და iNaturalist-ის პლატფორმის საშუალებით. მერიაში განმარტავენ, რომ iNaturalist-ი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ონლაინ პლატფორმაა ბუნების მოყვარულებისათვის, რომლის საშუალებითაც ადამიანები სწავლობენ გარემომცველ ბიომრავალფეროვნებას და ერთმანეთის ცოდნას და ინფორმაციას აზიარებენ. შპს ლაურუსის დირექტორი ვანომ ჯალაღონია ამბობს, რომ დაფასოებული დაფნა საექსპორტო ბაზარზე 30-40-ჯერ უფრო ძვირია, ვიდრე დასაფასოებელი. ის განმარტავს, რომ ქართველი მწარმოებლები დაფნის ფოთოლს ძირითადად დასაფასოებელი სახით გზავნიან ექსპორტზე, ასეთი სახის პროდუქციის რეალიზებისას კი მოგების მარჟა მცირდება. საზღვარგარეთ 5 გრამიან შეფუთვებში დაფნა, რომელიც მინიმუმ 2 ევრო ღირს, შეფუთვაში 50 ცალი დაფნის ფოთლით არის წარმოდგენილი, 1 კილოგრამი დაფნიდან კი დაახლოებით 200 ასეთი პაკეტი მზადდება. ანუ თუ თანხებში გადავიყვანთ, ეს დაახლოებით 400 ევროს ღირებულების არის. შედარებისთვის საქართველოში კილოგრამი მშრალი დაფნა 3-4 ლარად იყიდება. ევროპასთან შედარებით რუსეთის ბაზარზე კილოგრამი დაფასოებული დაფნის ფასი ნაკლებია, მაგრამ სხვაობა დასაფასოებელ და დაფასოებულ პროდუქციას შორის მაინც ძალიან დიდია. შეიძლება ითქვას, რომ პაკეტებში დაფასოებული პროდუქცია 30-ჯერ, 40-ჯერ მეტი ღირს, ვიდრე დასაფასოებელი სახით, ისეთი როგორიც საქართველოდან იგზავნება, განმარტავს ჯალაღონია. და ის ასევე ამბობს, რომ ქართველი მწარმოებლები დასაფასოებელ დაფნას ძირითადად იმიტომ ამზადებენ, რომ მათ შესაბამისი საწარმოო ტექნოლოგიური ხაზები არ აქვთ და დაფნის ფოთოლს ძირითადად რუსეთის ფაბრიკებს უგზავნიან, სადაც მისი გადამუშავება და პაკეტებში განთავსება ხდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის ამოქმედებიდან დღემდე ჯამში 135 ჯარიმაა დაწერილი. BMJ-თან შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ 135 ჯარიმიდან 31 მოდის ფიზიკურ პირზე, ხოლო 104 იურიდიულ პირზე. თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში ცვლილებები შეგახსენებთ 1 მაისიდან მოქმედებს და ის გულისხმობს თამბაქოს ნაწარმის, მათ შორის ელექტრონული სიგარეტის და ჩილიმის მოწავის აკრძალვას ყველა დახურულ სივრცეში. საქართველოში ქირურგიის და დერმატოლოგიის შესახებ მე-12 საერთაშორისო კავკასიური კონგრესი კოლხი და 2018 ჩატარდა. კონგრესს 40-ზე მეტი ქვეყნიდან ჩამოსული 650 დელეგატი ესწრებოდა. მისი მიზანი კი მსოფლიოში ესთეტიკური მედიცინის ცოდნის და გამოცდილების გაზიარება იყო. დეტალები ჩვენ სიუჟეტში ვნახოთ. თბილისი ქირურგიისა და დერმატოლოგიის შესახებ მე-12 საერთაშორისო კონგრესს კოლხი და 2018 მასპინძლობდა. სამდღიან ღონისძიებაში მონაწილეობას 40-ზე მეტი ქვეყნიდან ჩამოსული 650 დელეგატი იღებდა, რომლებმაც ესთეტიკური მედიცინისა და დერმატოკოსმეტოლოგიის შესახებ 200-ზე მეტი მოხსენება წარმოადგინეს. ღონისძიების ორგანიზატორი კომპანია ავტოს და პლასტიკური ქირურგიის საზოგადოება საქართველოში გეოპრასი იყო. დღეს მე-12 კონგრესზე არის წარმოდგენილი 650-ზე მეტი დელეგატი. 40-ზე მეტი ქვეყანა არის. მათ შორის ეს არის, რა თქმა უნდა, DST-ის ქვეყნები, რა თქმა უნდა, ევროპის ქვეყნები, არაბეთიდან არის პრაქტიკულად ყველა არაბეთის ქვეყნიდან და ძალიან ბევრი აზიური ქვეყანა. ჩვენი მიზანი ზუსტად ის იყო, რომ გაუზიაროთ ერთმანეთს ჩვენი პრაქტიკა, ქართველების პრაქტიკა და რა თქმა უნდა შევისწავლოთ უცხოური ექიმების ნამუშევარი. კონგრესში მონაწილეობას იღებდნენ ამ სფეროში მოღვაწე ექიმები ამერიკის შეერთებული შტატებიდან, კანადიდან და ბრაზილიიდან. მოხსენებებთან ერთად 150 სპიკერმა 22 ვიდეო დემონსტრაცია წარმოადგინეს, რითაც მსოფლიოში დაგროვილი ცოდნისა და სიახლეების შესახებ ერთმანეთისთვის ინფორმაციის გაზიარება მოხერხდა. მე შევეხები თემას, რომელიც აერთიანებს ბიოლოგიასა და კლინიკური მკურნალობის მეთოდოლოგიებს. ძალიან საინტერესო კონგრესია, რადგან საკითხები, რომლებზეც არის საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს მსგავსი ამავდროულად ძალიან კომპლექსური და განსხვავებულია. რაც მთავარია, ამ შეხვედრის შემდეგ საინტერესო ინფორმაციას ვიღებთ როგორც ექიმები, ისე მწარმოებლები. თუ რა სახის პროდუქცია კლიენტებისთვის ყველაზე მეტად მისაღები. ჩვენ ავსტრალიიდან ჩამოვედით ღონისძიებას, ჩვენგან დაახლოებით 67 ექიმი ესწრება. ძალიან მოხარულები
ვართ ამ კონგრესზე დასწრებით, რადგან საინტერესო საკითხები იქნება განხილული. მაგალითად, ძალიან საინტერესოა დერმატოლოგია და პლასტიკური ქირურგია. საქართველოში ქირურგიისა და დერმატოლოგიის შესახებ ორგანიზატორები აქტივობების გაგრძელებას მომავალშიც გეგმავენ. პარასკევის ვაჭრობის შედეგად დოლარი შედარებით გაუფასურებულია, იგი დასტაბილურდა 2 ლარსა და 54 თეთრზე იდეაში. დღესაც სავარაუდოდ აი ამ ამპლიტუდაში იქნება. ევროს ფასი 2 ლარი და 86 თეთრია, ლირა 53 თეთრია, აი ფუნტ სტერლინგის შესაძენად კი 3 ლარი და 23 თეთრი დაგჭირდებათ. მოკლედ ჯამში თუ გადავხედავთ თვეს გასულ თვეს სადია საუბარი, ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი მაისის 0.90%-იანი ვარდნის შემდეგ ივნისში არის თითქმის 1%-ით უფრო ზუსტად 0.8%-ით გამყარებული. ეროვნული ბანკი თვის მიმოხილვის ანგარიში აღნიშნავს, რომ $1 2.46-დან 2.57-მდე გაუფასურდა, საუბარია მაისზე, ივნისში კი სავალუტო ფონდმა უკაცრავად. მაგათი მადლიც გადმოგხსნოდეთ. ეროვნულმა ბანკმა 3 სავალუტო აუქციონი გამართა, $10 მილიონი შეისყიდა სამჯერ, რაითაც შეივსო ჩვენი სავალუტო რეზერვები. შარშან ანალოგიურ პერიოდში $70 მილიონი გახდათ უკვე შესყიდული. ივლისის დასაწყისში ლარი შარშან უფრო მყარი იყო, იგი 2.40 თეთრი ღირდა, ანუ ლარი დოლარის ფული იყო 2 ლარი და 40 თეთრი. ეს შედარება გასულ პერიოდთან თავისი პლუსებით და მინუსებით. აი საქართველოს საფონდო ბირჟას ჩემდა გასაკვირად და მინდა ღია თქვა პირდაპირ გასახარათაც, შედარებით ნაყოფიერი კვირა ჰქონდა, განხორციელდა ერთი მსხვილი გარიგება, რა გვიხარია, მაგრამ ასეა. განთავსდა ახალი ფასიანი ქაღალდები და გაიზარდა მისი ინდექსიც. დეტალებს უკვე ლევან თაღიაშვილი გვეტყვის, რომელიც საკმაოდ დახელობდა ამ თემის გადმოცემაში საქმიანი დილაში ორშაბათობით. ლევან, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. გისმენთ ყურადღებით და გითხარი სიახლეები ბოლო კვირის საქართველოს საფონდო ბირჟასთან დაკავშირებით. მე დარწმუნებული ვარ, რომ რაც უფრო მეტად მიაჯერგას, მით უფრო სწრაფად ამოიქოქება საფონდო ბირჟა და ყველაფერი შენს ხელშია. ამის იმედი გვაქვს. საქართველოს საფონდო ბირჟაზე გასულ კვირას სავაჭრო სესიების დროს 2 გარიგება დაიდო, რომელშიც ლიბერტი და საქართველოს ბანკებმა მიიღეს მონაწილეობა. სულ გასხვისდა 26085 აქცია ჯამური ღირებულებით 3464 ლარი. აი რაც შეეხება არასაბირჟო გარიგებებს, სწორედ აქ დაფიქსირდა შედარებით მსხვილი გარიგება, სააქციო საზოგადოება გრალი 92 იყო კვირის მთავარი გმირი, რომელმაც 111592 ლარის ღირებულებით 26000-ზე მეტი აქცია გაასხვისა, თითო 7 ლარად და 30 თეთრად. დოლარში სამწუხაროდ არც ერთ კომპანიას არ შეუწუხებია თავი ფასიანი ქაღალდების შეძენისგან. მადლობა ლევან, როგორც ვიცი, ახალი საქართველოს საფონდო ბირჟისთვის საკმაოდ სოლიდური ოდენობის ფასიანი ქაღალდები არის დალისტური ბირჟაზე და მინდა ამაზეც გაგვიზიარო სიახლეები. კი ბატონო, შეპესე საქართველოს სალიზინგო კომპანიამ 6 ივლისს 3 წლიანი 5 მილიონი აშშ დოლარის ღირებულების 5000 ობლიგაცია განათავსა საქართველოს საფონდო ბირჟაზე. ფასიანი ქაღალდები B კატეგორიის ლისტინგში განთავსდა, განთავსების აგენტი კი სააქციო საზოგადოება გალთენ თაგარდი იყო. ობლიგაციების ფიქსირებული საპროცენტო განაკვეთი განისაზღვრა 6.5%-ით, წელიწადში 2 ჯერ გადახდით. ობლიგაციების დაფარვის ვადა კი 2021 წლის 22 ივნისი იქნება. რაც შეეხება სხვა სიახლეებს, სააქციო საზოგადოება აკატი და მაღლიუმშენი ჩაატარებენ აქციონერთა საერთო კრებას, სადაც განიხილავენ მიმდინარე საკითხებს. როგორც ჩანს, შედარებით მსხვილმა გარიგებებმა დადებითად იმოქმედეს ბირჟის ინდექსზე, ჩვენ და გასახარად, რომელიც 1 ივლისის შემდეგ 40 პუნქტით გაიზარდა და ამჯერად 172 პუნქტს შეადგენს. ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაციის მონაცემები უკვე იცით, რომ თვეში ერთხელ ქვეყნდება, ჯერჯერობით ის არ შეცვლილა და კვლავ 2 მილიარდ 440 მილიონს შეადგენს, თუმცა დიდი ალბათობით მსხვილი გარიგებები მოახდენს მასზე გავლენას და ეს
ეს მონაცემიც გაუმჯობესდება მომავალში. ლევან, მადლობა ინფორმაციისთვის. ერთ დავამატებ მხოლოდ რაც შენ გამოაცხადა, ეს არ ეხება საქართველოს საფონდო ბირჟას, მაგრამ მესამეჯერ შეიცვალა ქართლის ქარის აქციების განთავსებაზე ამ შემთხვევაში ხელშეკრულების მხარე. თუ გახსოვს, პირველად გაიმარჯვა TBC კაპიტალმა, რომელსაც შემდგომ დისკვალიფიკაცია გაუკეთეს და სხვადასხვა მიზეზებით და გამოაცხადეს გამარჯვებულად გალტენ ტაგარტი და ბოლო ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს, TBC კაპიტალმა ამ შემთხვევაში კვლავ იმარჯვა. რა და როგორ ფორმით ეს უკვე შენი მოსაკითხი იქნება დღის განმავლობაში საიმისოდ რომ გვითხრა, რაც დაგვირგვინდება 12 ივლისს გასაფორმებელი ხელშეკრულებით კიდევ ერთხელ ვამბობ ქართლის ქარის აქციების განთავსებაზე. კარგი, მადლობა ლევან თაღიაშვილს. ეხლა ამინდის პროგნოზის დრო არის, მას ანა გაგვაცნობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გადაიღო გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ საქართველოში დღევანდელი ამინდი ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატება მოსაოდნელი მთიან რაიონებში ზოგან მაინც იწვიმებს მცირე დოზით, იქნება ელჭექიც და აღმოსავლეთ საქართველოში სეტყვასაც ელოდებიან. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც. მაგრამ სოხუმში უმეტესად უნალექო ამინდი იქნება და 31 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ბათუმში 30 გრადუსს, ქობულეთში 31 გრადუსი იქნება და ფოთში 32. ქუთაისში 34 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურული მაჩვენებელი, ზუგდიდში 33-ს, ოზურგეთში 35 და ონში იქნება 31 გრადუსი. გორში 33 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 32, მარნეულში 36, რუსთავში 35, ახალციხეში 32, ბორჯომში 31, ბაკურიანში 25 და ახალქალაქში 26 გრადუსი. სტეფანწმინდაში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექის ფონზე და 23 გრადუსი დაფიქსირდება. სამაგეროდ უნალექოდ ჩაივლის დღე თელავში და აქ ისე 34 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. თბილისშიც ისევ გამოიდარებს, უნალექო იქნება დღე, თუმცა მცირე ქარი დაფიქსირდება, მაქსიმალური ტემპერატურა კი 40-ს აღარ აღწევს, მაგრამ 25 გრადუსამდე დღეს მაინც ავა. ანას მადლობა ყველას, ვინც პროლოგის ამ ნაწილზე ზრუნავდა. ჩვენ სულ რამდენიმე წუთში მცირედი სარეკლამო პაუზის შემდეგ დაუბრუნდებით უკვე ჩვენ საქმიან დილას და აწუგო პირველ სპიკერს, იგი დიმიტრი ხუნდაძე იქნება, საქართველოს პარლამენტის ჯანდაცვის სოციალური უზრუნველყოფისა და სოციალური უზრუნველყოფის კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ, ონლაინ რისკებისგან არასრულწლოვანთა დაცვა. საქართველოს კანონში საკმაოდ სერიოზული ცვლილებების შევა, რაზეც დღეს 12-ის ნახევარზე გაიმართება შესაბამისი საკომიტეტო მოსმენა. კარგი, მეტი რეკლამა TV პირველს და BMG-ს, სულ მალე გიბრუნდებით. 9 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ დიმიტრი ხუნდაძე, რევა სოხაძე, თამარ სურმავა, დავით მიზანდარი, ნიკა გუჯეჯიანი, გიორგი მამასახლისი, ელენე ჩომაღიძის სტუმარი ეკატერინე სვანიძე იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. ონლაინ რისკებისაგან არასრულწლოვანთა დასაცავად საქართველოს კანონებში ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ და მავნე ზეგავლენისაგან არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ ცვლილებები შედის. ცვლილებების მიზანი ბავშვების იმ საფრთხეებისგან დაცვა, რაც ინტერნეტიდან მომდინარეობს. რა გამოწვევების საპასუხოდ იცვლება კანონი და რა ტიპის დაცვას გულისხმობს კანონპროექტის ინიციატორი, ჯანდაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე დიმიტრი ხუნდაძე გსტუმრობს სტუდიაში. მისგან მოვისმენთ შესაბამის განმარტებებს. მოგესალმებით ბატონ დიმიტრი. მადლობა მოგზაურობისათვის. ძალიან ძიმე ამბავია, რაც მოვასწარეთ საუბარი, რომ ერთი დღით მნიშვნელოვანი მიზეზის გამო, მაგრამ მაინც უწევს მთელ პარლამენტს გადაადგილება საიმისოდ რომ ქუთაისში მოხდეს კენჭისყრა და იმედი მაქვს რომ კი ეს პრობლემა დღემდე ისე მოგვარებელია, მაგრამ ვცდილობთ რომ რეგლამენტში შევიტანოთ ცვლილება, რომელიც ახლა წარმოდგენილია.
ასე ვთქვათ, ახალი ვერსია პარლამენტში და ვცდილობთ, რომ ან ორივე ქალაქი დარჩეს, სადაც შეიძლება ვთქვათ, როგორც ქუთაისში და თბილისში სესიის ჩატარება, ან ვთქვათ, კონკრეტული მისამართი არ იყოს მითითებული. და ანუ ფაქტიურად ამ ერთი გილაკიზე ანუ თითის ერთი დაჭერის გამო 150 პარლამენტარი ჩავიდა აპარატთან ერთად და სხვა პირებთან ერთად ჩავიდა 3 საათი არა იქეთ 10 წუთი იყო პარლამენტში და 3 საათიზე ვაკეთ. გასაგებია. ჯერ არ არის საკომიტეტო განხილვებზე გატანილი, დღეს უნდა საკომიტეტო სასესიო განხილვაზე, დღეს უნდა დაიწყოს საკომიტეტო განხილვაზე. იმ კანონპროექტების განხილვა, რომელიც ახლა ვახსენე, რა ტიპის დაცვაზე არის საუბარი არასრულწლოვანების, რისგან დაცვაზე და რა ფორმით დაცვაზე? დიახ, დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ასეთ საინტერესო თემაზე მეძლევა თქვენ სტუდიაში ვისაუბრო. ეს ნამდვილად პრობლემური საკითხია. ჩვენ უკვე თითქმის 1 წელი ამუშავებთ თავმიმართულებით, რომ შევქმნათ რაც შეიძლება მაქსიმალური უსაფრთხო ვირტუალური სამყარო ბავშვებისათვის. იცით, რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ინტერნეტის სივრცე საკმაოდ გაჯერებულია სხვადასხვა ტიპის ინფორმაციებით, ეს ძალიან კარგია და ხელმისაწვდომობაც გაიოლებული. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ არის იმ ტიპის ინფორმაციები, რომელმაც შეიძლება მნიშვნელოვანი ზიანი მოუტანოს განსაკუთრებით ბავშვთა მოზარდებს, ახაც გასათვალისწინებელია ის, რომ ინტერნეტის პირველი მოხმარების ასაკი მნიშვნელოვნად დაწეულია 4-5 წლის ასაკში ბავშვები უკვე ინტერნეტს ძალიან კარგად ყოფენ, აქაც აქვს კარგი მხარე ამას, მაგრამ ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით ბავშვები, რომელთა ფსიქოემოციური სტრუქტურა ჯერ ისევ ჩამოყალიბების ფაზაშია, შეიძლება რომ სწორედაც მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენოს იმ ტიპის ინფორმაციებმა, აი მაგალითად 3 ტიპის რისკებია ძირითადად გამოყოფილი, ეს არის კონტენტისა და კონტაქტის რისკები, პორნო საიტებზე ხელმისაწვდომობა აბსოლუტურად თავისუფალი, არა და დაახლოებით მინდა გითხრათ, რომ წელიწადში 100,000-მდე ახალი ბავშვთა პორნო საიტის მიწოდება ხდება ელექტრონულ ასე ვთქვათ სივრცეში და მინდა გითხრათ ბავშვების და მოზარდების ძალიან დიდი ნაწილი უყურებს საკუთარ ყველა რეიტინგებით პირველ ადგილზე არის პორნო საიტები და ასევე დაახლოებით 80% ბავშვებისა და მოზარდებისა სამწუხაროდ უყურებს სექსუალური ძალადობის სცენებს. აქ არ არის მხოლოდ პორნო საიტებზე საუბარი, ასევე რისკების შემცველია ქსელური თამაშები, როცა საკმაოდ არასასურველ შედეგამდე მიყავს მოზარდი, მოხმარებელი. მე არ მინდა კონკრეტული თამაშის დასახელება გავაჟღერო, მაგრამ მეზობელ ქვეყნებში უკვე დადასტურებულია, რომ ასეთი ქსელური თამაშებში ჩართვის დასასრული იყო სუიციდის ფაქტები. ნუ ვფიქრობ, ჩვენ არ უნდა ველოდოთ, რომ ჩვენთანაც დადასტურდეს, ასე ვთქვათ, პრევენცია უნდა მოვახდინოთ და დავიცვათ ასეთი თქვათ თამაშებისაგან და ხელმისაწვდომობა. შეიძლება რომ ეს დაცვა მოხდეს. მინდა ბოლომდე რისკები ვახსენო, ასევე ყალბი ტრანზაქციების განხორციელება ხდება მოზარდებისაგან, ესაც გარკვეულწილად შემდეგ უკვე არასახელბილო შეიძლება მისთვის განვითარდეს. ასევე პირადი ინფორმაციის დაუცველობის რისკები, როცა ეგრეთ წოდებული ონლაინ მოძალადეები იყენებენ მოზარდების პირად ინფორმაციას და შემდეგ მათ თავის საწინააღმდეგოდ მისთვის მიუღებელი, ანუ მსხვერპლისათვის მიუღებელი ქმედების ჩადენას აიძულებენ. შანტაჟია საუბარი ბატონო. რა თქმა უნდა, მაგალითად არის უცხოეთში ასეთი ფაქტები, რომ პედოფილები იყენებენ, თქვათ, პირად ინფორმაციას მოზარდების, თქვათ, საწინააღმდეგოდ. აი სწორედ ამიტომ გახდა საჭირო ამ ონლაინ რისკებისაგან დავიცვათ ჩვენი მოზარდები და შევქმნათ, ასე ვთქვათ, უსაფრთხო ინტერნეტ სამყარო. ამის პრაქტიკა არსებობს ევროპაში უკვე დიდი ხანია, ანუ რაც ვთქვათ დაუშვებელია ინტერნეტს გარეთ, ის უნდა იგზალებოდეს ინტერნეტშიც. აქ ერთმნიშვნელოვნად მინდა აღნიშნო, რომ სახელმწიფო არ აწესებს არანაირ ცენზურას, არანაირ კონტროლს ინტერნეტ სივრცეზე, აქ საუბარია მხოლოდ ბავშვებსა და არასრულწლოვანების არასასურველი ინფორმაციებისგან დაცვაზე. და ჩვენ საკანონმდებლო დონეზე შემოგვაქვს ვალდებულება პროვაიდერებისათვის, რომ დააწესონ და დააყენონ ფილტრები, რომ ასეთი, ასე ვთქვათ, ზიანის შემცველი ინფორმაციები სანამ ის მივა მოხმარებლამდე, არასრულწლოვანებამდე ისევ ხავს უსვამ, რომ ასეთი ტიპის ინფორმაციები დაიბლოკოს. და ასევე პროვაიდერებს ჩვენ უჩვენთ ვალდებულებას, რომ ასე ვთქვათ, საცნობარო მასალა მიაწოდონ მშობლებს, იგივე მოზარდებს, პედაგოგებს, სადაც მათი როლი ძალიან მნიშვნელოვანია, თუ როგორ უნდა დაიცვან და რა დაცვის მექანიზმები არსებობს ინტერნეტ სივრცეში. შეიძლება ვთქვათ, გარკვეულ ასაკში რომელიღაც ინფორმაცია იყოს დაუშვებელი, მაგრამ სხვა ასაკში ის იყოს მისაღები. რა თქმა უნდა, ასეთ ინფორმაციები იქნება კოდიფიცირებული და ძირითადი გასაღები ჩვენ გვინდა რომ გქონდეს მშობელს და მე ნაკლებად მგონია რომ რომელიმე მშობელმა ხაი პორნო საიტი გაუხსნას შვილს
თუმცა რა თქმა უნდა მისი უფლება ბოლომდე შენახულია და ისევ იმ პრინციპით რომ არათუ სახელმწიფო აწესებს კონტროლს, არამედ მშობელს აძლევს საშუალებას რომ საკუთარი შვილი დაიცვას ასეთი ზიანის შემცველი პროცესში. რა ფორმით მოუწევთ პროვაიდერებს ამ შემთხვევაში ამის აღსრულება? თუ გქონდათ მათთან საუბარი, მე არ ვფლობ ინფორმაციას მათი მხრიდან ეს რამე დამატებით ხარჯებთან არის დაკავშირებული, დამატებით ტექნიკურ აღჭურვას საჭიროებენ, რა ტიპის გადაიარაღება შეიძლება დასჭირდეთ დღეს საქართველოს ბაზარზე არსებულ პროვაიდერებს იმისათვის რომ ეს გარკვეული ბარიერი ჰქონდეთ დაწესებული. კი, რა თქმა უნდა, როცა ჩვენ დავიწყეთ ამ განპროექტზე მუშაობა, შექმნით სამუშაო ჯგუფი, სადაც ჩადენს კომიტეტის ღიაობის პრინციპი შენახულია. ამ სამუშაო ჯგუფში იყვნენ როგორც ადგილობრივი, ასე მოწვეული ექსპერტები, იურისტები, ასე არასამთავრობო სექტორი, UNICEF-ი იყო აქტიურად ჩართული, პროვაიდერები, რა თქმა უნდა, იყვნენ წარმოდგენილი, ასევე უფლება დაცვის წარმომადგენელი, ელექტრონული კომუნიკაციების გულისხმობ, ისე მრავალმხრივი იყო ჩართულობა, რა თქმა უნდა, ფინანსური ტვირთი, მაგრამ ვფიქრობ არც თუ ისე მძიმე პროვაიდერებისათვის იქნება, მაგრამ ეს ტვირთი მე მგონი ღირს იმად რომ საკუთარი მისაღები აღმოჩნდა მინდა გითხრათ იყო გარკვეული შენიშვნები, მაგრამ ესეთი წინააღმდეგობრივი თქვათ რაღაცა ესეთი ფორმა ამას არ მიუღია, ისინი გაგებით ეკიდებიან იმას. მე ვფიქრობ ხა აქ უნდა დავიცვათ მომავალი თაობა, ეს მომავალი თაობა შეიძლება იყოს ჩემი შვილი, თქვენი შვილი, ესე თქვათ პროვაიდერის და მათი მომსახურე პერსონალის შვილებიც, ისე რომ ეს არის თქვათ მოზარდების ძალიან დიდ ფენას ეხება, ისე რომ ვფიქრობ შეიძლება ყველა ოჯახში შეაღწიოს ამან და ამიტომ უნდა დავიცვათ მაგას ყველამ უნდა მოვინდომოთ. რა თქმა უნდა, როლი აქ მხოლოდ საკანონმდებლო ვერ იქნება საკმარისი, აქ არის ოჯახი, სკოლა, შემდეგი ინსტიტუტი, საზოგადოება და მე ვფიქრობ საკანონმდებლო ბაზა უნდა იყოს იმდაგვარი, რომ საშუალება ეძლეოდეთ ყველა სექტორში, რომ თავის საკეთებელი ყველა დაახლოებით რამდენი იქნება საჭირო? ანუ ზოგადად ყველა კან პროექტს ახლავს ხოლმე თამდევი ხარჯების დათვლა, ეს ძირითადად სახელმწიფო ხარჯებს თვლიან. ამ შემთხვევაში თუ იყო კერძო კომპანიებზე რაიმე სახის თანხა ბიუჯეტზე, სახელმწიფო ბიუჯეტის ასე ვთქვათ, საშემოსავლო ნაწილზე შეიძლება ვთქვათ ამანი მოხდეს გარკვეული საჯარიმო სანქციები, რა თქმა უნდა, კანონის დარღვევის შემთხვევაში იქნება, მაგრამ ხარჯის ნაწილზე ეს არ იმოქმედებს, თუმცა რა თქმა უნდა, კერძო სექტორზე ჩვენ წერილები დავაგზავნებთ, ხოვეთ რომ ვთქვათ მათი ასე ვთქვათ გათვლები ამ კუთხით გაეკეთებათ, მაგრამ ნუ არ მოხსნა ალბათ არ ჩათვალოთ რომ ეს მათ რომ ეს იმდენად წონადია და იმდენად დიდია რომ ვთქვათ რაიმე შეიძლება იმე იყოს ეს ასწავლება. თქვენ ახსენეთ სოფლის სხვა ქვეყანა და მათ შორის ევროპული კანონმდებლობა ამ მიმართულებით. ჩვენ რომელიმე კონკრეტულის მაგალითს ვიღებთ საქართველოში, თუ ეს გავრცელებული არის და ფაქტობრივად არ არსებობს სხვაობა რო ქვეყნების მიხედვით. იცით რა თქმა უნდა არის შემთხვევები, როცა სარკისებურად რომელიმე კანონმდებლობა გადმოდის ჩვენთან, მაგრამ მე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ ხოლმე. ადაპტირება ხდება. რა თქმა უნდა მოხდეს ადგილობრივი რისკების გათვალისწინება, სხვადასხვა შემადგენელის, რაც ვთქვათ, მახასიათებელია ჩვენთვის და არა სხვისთვის. და რა თქმა უნდა ყველა სიკეთე, რაც კი შეიძლება იქნას გადმოტანილი და ჩვენ ასეც გავაკეთებთ, რა თქმა უნდა საერთაშორისო პრაქტიკა გამოყენებულია. ეს უკვე არსებობს ძალიან ბევრ ქვეყანაში, იგივე ვთქვათ ბრიტანეთში, საფრანგეთში, ესტონეთში, პოსტაბჭოთა სივრცეშიც სხვათა შორის უკვე ინერგება ასეთი დაცვის მექანიზმები და მე ვფიქრობ ჩვენ სადღაც მაინც დავიგვიანეთ, მაგრამ შევს გვიან ვიდრე არასდროს და დღეს უკვე დადგა რეალური ქმედების დრო და დღეს 12 საათის უკვე ასე ვთქვათ ამ კანონპროექტის პირველი განხილვა დაღლობრივ კომიტეტზე მოხდება და მოვისმენ დეპუტატების შენიშვნებსაც და მათ დამოკიდებულებასაც. და ალბათ თუ იქნებიან და დარწმუნებული ვარ მოწვეულნი მინიმუმ არიან პროვაიდერები, ისინი თავის პოზიციას იტყვიან შესაძლოა. პარლამენტს აქვს ასეთი წესი, რომ ღია ყველა ინფორმაცია ის პროექტი, რომელიც განიხილება კონკრეტულ ვთქვათ კომიტეტში და რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც სამუშაო ჯგუფში მათი ჩართულობა არათუ დაბლოკეთ ან პირიქით, ყოველთვის ვთქვათ თხოვდით რომ მოსულიყვნენ და მათი პოზიცია დაეფიქსირებიათ და შენიშვნები, ვფიქრობ რომ დღესაც ისინი მოინდომებენ და მოვიდნენ. კითხვას დავსვა, როდესთვის გეგმავთ სასესიო მოსმენაზე გატანას, ანუ რეალურად კანონისათვის კენჭისყრას და იქნება თუ არა წინასწარ თუ გაქვთ გათვლილი აი პროვაიდერებისთვის რაღაცა ვადის მიცემა, როცა თქვათ აი იანვრიდან შეიძლება ამოქმედეს, ნოემბრიდან შეიძლება ამოქმედეს, ეს თუ არის დაახლოებით გათვალისწინებული.
მინდა გითხრათ, რომ ასეთი ფილტრები არსებობს და ასეთი ვალდებულება რეგლამენტში, ტექნიკურ რეგლამენტში იყო მხოლოდ გაწერილი, რომ მათთვის არც თქვა ჩანაწერი არ იქნება უცხო, მაგრამ იერარქიულად ეხლა ადის უფრო მაღალ დონეზე საკანონმდებლო, რა თქმა უნდა. და ვფიქრობ, ისინი აქამდე თეორიულად მზად იყვნენ, პრაქტიკულად უნდა ყოფილიყვნენ, მაგრამ რა თქმა უნდა გარკვეული ვადები იქნება, ესაც იქნება შეთანხმებული. გამომდინარე, ასე ვთქვათ, საზაფხულო რეჟიმი და საპარლამენტო მუშაობას გულისხმობ, შესაძლოა ამოქმედების ვადა მცირედ იქნას გადაწეული. ისე დადგენილია, რომ ეს კანონპროექტი უნდა ამოქმედდეს 2018 წლის სექტემბრიდან, თუმცა შესაძლოა მცირედი კორექტირება დროში იყოს. იქნას საჭირო. მე გულისხმობ, თქვათ, რამოდენიმე თვეს ალბათ. შემოდგომის სესიაზე ნებისმიერ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ის იქნება აუცილებლად. მე როგორც მაქვს, თქვათ, კონტაქტი ჩემს კოლეგებთან, ისინი ამ კანონპროექტს ხარს უჭერენ, ისე რომ პარლამენტში წინააღმდეგობა მას არ ექნება. ჯარიმის რაოდენობაც თუ არის გაწერილი, ესეც გითხარით და მე მართლა აღარ ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში ასეთი ჯარიმები, რა თქმა უნდა, არის გაწერილი, ის ვარირებს 3-დან 30,000-მდე. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძლებთ იმას, რომ ნაკლები იყოს ჯარიმის, ასე ვთქვათ, დაჯერიმების ფაქტები და თუ კი ასეთი იქნება, რა თქმა უნდა, ყველა კანონის აღსრულებისათვის ჭირდება მისი საპირწონე, ასე ვთქვათ, იგივე რეგულაცია. ბოლო კითხვა, ბატონ დიმიტრი, იქნება თუ არა ივლისის ეს კვირა საბოლოო, ასე ვთქვათ, ვალიდაციისთვის, რომ დროებით მთავრობას მამუკა ბახტაძის მუდმივი კაბინეტი ჩაენაცვლოს და ამ კვირის განმავლობაში მოხდება თუ არა უკვე ასე ვთქვათ, დამტკიცება თქვენს მიერ, როგორ უყურებს რეგლამენტი ამ თემას თქვენი აზრით? კი ბატონო, ამისათვის კონსტატაციები ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობდა და პრაქტიკულად ის უკვე დასრულებულია. ახლა უნდა გადავიდეთ, თქვათ, ტექნიკური ვალდებულებების შესრულებას და მე ვფიქრობ, რომ კვირის ბოლოს ყველას ეყოლება ახალი მთავრობა. ახალი სამინისტროების რაოდენობის ახალი. ხო, ახალი სამინისტროები და დიდი ალბათობით ასევე მთავარი პროკურორიც იმედი გვაქვს. შევხვდებით. ვეცდებით, რომ კვირის ბოლოს ეს საკითხიც გადაგაგა. დიმიტრი ხუნდაძე, საქართველოს პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, მადლობა მას მობრძანებისთვის, ძალიან საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ. ჩვენ ახლა გავაცილებთ სტუმარს და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვიწყებთ ბიზნესის და ეკონომიკის კიდევ ერთი სიახლეების ბლოკს, რომელსაც ანალოგიებს ვიწავთ. წელს ბათუმისა და ქობულეთის პიკურმა დატვირთვამ 117 მეგავატ-საათში გადააჭარბა. სომხეთი შესაძლოა სატელეკომუნიკაციო ბაზარზე არც მეტი არც ნაკლები საქართველოს კონკურენტი გახდეს. პარიზში მოწყობილი შოურუმების შემდეგ მატერიალის შეკვეთას მსოფლიოს 30-მდე მაღაზიის განაულებია. და გუშინდელი კიდევ ერთი ამბავი, ზაზა ფაჩულია NBA-ში უკვე მე-6 გუნდს იცვლის და 2,400,000 სანაცვლოდ ეს არის ახალი სატრანსფერო განახლებული სატრანსფერო ღირებულება ფაჩულიასი ახალ სეზონს ერთი წლით დეტროიტ პისტონსში გაატარებს. პირველი ამის შესახებ გუშინ საღამოს გვიან ინფორმაცია Yahoo Sport-მა გაავრცელა და შემდგომ უკვე ყველა სხვა სააგენტომ დაადასტურა. სოჩურის გასულ წელს სეზონში ფაჩულიას უთვლიან საშუალო თამაში 5.90 ქულას, 4.70 მოხსნას და 1.6 გადაცემას. ეს საუბარია 69 თამაშზე და ამერიკული მედია აღნიშნავს, რომ Golden State Warriors-ში ყოფნამ ზაზა ფაჩულიას NBA-ის ორგზის ჩემპიონის ტიტული მოუტანა. წარმატებები ზაზა ფაჩულიას საქართველოს ყველაზე ძვირადღირებულ ქართველ სპორტსმენს. ეხლა ანას დრო არის, სწორედ ის წარმოგვიდგენს დაპირებულ გადაგანახლებულ სიახლეებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე. ანა წარმატებული ეთერი. ფეხბურთი შემდეგ კალათბურთშიც გავარკვევით ოფიციალურად. რაც ეხება ბიზნეს სიახლეებს, 2017 წელს ბათუმის და ქობულეთის პიკურმა დატვირთვა 117 მეგავატი საათის მონაცემს გადააჭარბა, რაც 2016 წლის ანალოგიური მაჩვენებელთან შედარებით არის 25%-ით მეტი. ეს ინფორმაცია ენერგოპრო ჯორჯიამ გაავრცელა. მათივე ცნობით მნიშვნელოვნად გაზრდილია ახალი მიერთებების რაოდენობაც, რამაც ელექტროენერგიაზე მოთხოვნა გაზარდა. მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად კი
საჭირო ახალი სიმძლავრეების უზრუნველყოფა, რაც ამჟამად შეუძლებელია მაღალი ძაბვის გადამცემი ხაზი RG1-ის არსებული ტექნიკური მდგომარეობის გამო. ეს ხაზი მე-20 საუკუნის 30-იან წლებში აშენებული. შესაბამისად, საჭიროა ხაზის კაპიტალური რეკონსტრუქცია, რეაბილიტაცია, რის შედეგადაც მინიმუმ 2-ჯერ გაიზრდება ხაზის გამტარუნარიანობა და შესაძლებელი გახდება ბათუმისა, ქობულეთის საიმედო და სტაბილური ენერგომომარაგების უზრუნველყოფა. სააქციო საზოგადოება ენერგოპრო ჯორჯია მაჭარაში 110 კილოვატ ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზი RG1-ის რეკონსტრუქციასთან დაკავშირებით შეხვედრაც გამართა ეკონომიკის სამინისტროს და სემეკის წარმომადგენლებთან ერთად, რომელსაც საჭერის ადგილობრივი მთავრობის და თვითმმართველობის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ასევე იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ განემარტათ, რომ RG1 წარმოადგენს საჭერის ავტონომიური რესპუბლიკის ენერგომომარაგების ერთ-ერთ ძირითად მაგისტრალს. ამ ხაზით შესაძლებელი გახდება მოსალოდნელი დატვირთვების დაკმაყოფილება და ახალი მიერთებების უზრუნველყოფა. კომპანიის წარმომადგენლებმა ასევე წარმოადგინეს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორების და ექსპერტების დასკვნა, რომლის მიხედვითაც ხაზის რეაბილიტაციის შემდეგ დაცული იქნება ყველა უსაფრთხო ნორმა. სომხეთი კი შესაძლოა სატელეკომუნიკაციო ბაზარზე საქართველოს კონკურენტი გახდეს. BMG-სათვის ცნობილი ხდება, რომ მიმდინარეობს აქტიური მოლაპარაკებები, რათა სწორედ ამ ქვეყანაში განთავსდეს საბაზისო ჩართვის წერტილები და მათი საშუალებით ინტერნეტი და სხვა საკომუნიკაციო სერვისები რეგიონის ქვეყნებს, სწორედ სომხეთიდან მიეწოდოს. ის, რომ საქართველოს სამისობლოში მსგავსი მოქმედებები შეენიშნება, ადასტურებს მცირე და საშუალო სატელეკომუნიკაციო ოპერატორების ასოციაციის ხელმძღვანელი უჩასეთური. ის აღნიშნავს, რომ რისკი, რომ საქართველოს სატელეკომუნიკაციო დერეფნის ფუნქცია დაკარგოს, ნამდვილად არსებობს. შეიძლება საუბარი იყოს იმაზე, რომ მიწოდებული პირველი დონის IP ტრანზიტორი ოპერატორები შემოვიდნენ არა საქართველოს, შემდეგ საქართველოს გვერდისავლით ჩვენ მეზობელ ქვეყანაში. რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მის ფუნქციას, დერეფნის ფუნქციას, ასე ვთქვათ, ცენტრალური აზიის მიმართულებით, ირანის მიმართულებით და შემდეგ გარკვეულწილად დაკარგავს. BMG-ს მეზობელ ქვეყანაზე მისი დაკონკრეტების გარეშე მინიშნება გაუკეთა ნიუ ტელეკო ჯორჯიას ხელმძღვანელმა გიორგი გოთოშიამაც. მისი კომპანია ტელეკომ იტალიას ადგილობრივ პარტნიორად მოიაზრება საქართველოში, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში ცდილობს, რომ შეთანხმება მიაღწიოს მაგისტრალური არხების მფლობელ ადგილობრივ ოპერატორებთან. გამოიყენოს მათი მაგისტრალური კაბელები იმისთვის, რომ ინტერნეტი საქართველოს საზღვრიდან თბილისამდე მიიტანოს. გოთოშიამ თქვა, რომ ტელეკომ იტალია გეგმავდა თბილისში გაეკეთებინა მიერთების წერტილი, საიდანაც საკუთარი სერვისები გატანა შეძლებდა როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის ფარგლებს გარეთ. იმის მაგივრად, რომ ჩვენთან მოსულიყვნენ სერვისების საყიდლად, ტელეკომ იტალიის სერვისების საყიდლად, ჩვენ შეიძლება მოგვიწიოს სადმე მეზობლად დასვლა ამ სერვისების საყიდლად. ამასობაში კი კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ სახელმწიფოს პრიორიტეტია, რომ ქვეყანას სატელეკომუნიკაციო ჰაბად იქცეს და ამ კუთხით მუშაობა მიმდინარეობს. ტექნოლოგიების ჰაბი რომ გახდეს, ამისთვის საქართველოს მთავრობაც და კომუნიკაციების ეროვნული კომისიაც თავისუფლების მოსულების ფარგლებში ყველაფერს აკეთებენ და ჩვენ ამ მიმართულებით ვიმოძრავებთ სულ. პარიზში მოწყობილი შოურუმების შემდეგ მატერიალის შეკვეთას მსოფლიოს 30-მდე მაღაზიისგან ელოდება. პირველადი შეკვეთების მონახაზი კი უკვე აღებულია და დაახლოებით ის 2 კვირაში გახდება ცნობილი. კონტრაქტს რამდენიმე მაღაზიასთან გააფორმებენ. ივნისის მიწურულს სააგენტო საწარმოო საქართველოში მხარდაჭერით 7-მა ქართველმა დიზაინერმა პროდუქცია წარადგინა პარიზში, მოდერას შოურუმსი, მისონ პრაიმაიდი, პეიპერ მეიჩ ტაიგერი შოურუმზე იყვნენ ისინი წარმოდგენილები, საერთაშორისო მნიშვნელობის შოურუმები კი, რომლებიც პარიზის მოდის კვირაულის ფარგლებში 4-ჯერ იმართება, ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბურია და მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან დაახლოებით 100-მდე კომპანიას, 130-ზე მეტ შემსწავლელს და პრესის წარმომადგენლებს მასპინძლობს. შემოდგომაზე გალერეა Art Factory-ს გახსნა დაგეგმილი. ეს მისმა ავტორმა ლელა სარიშვილმა უთხრა BMG-ს. ის ამბობს, რომ Art Factory-ში მისული სტუმრები ადგილზე შეძლებენ დაეუფლონ ისეთ ინოვაციურ ხელოვნებას, როგორც არის მაგალითად წყალზე ხატვა. ადგილზე იქნება შესაძლებელი pancake art-ის და spari art-ის შესწავლაც. გალერეას არა მარტო სასწავლო, არამედ თერაპიული დატვირთვაც ექნება, რადგან როგორც მისი დამფუძნებელი ამბობს, ეს მიმართულებები დადებითად მოქმედებს ადამიანის ფსიქიკაზე.
გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ გიორგი ხანიშვილმა კი კოოპერატივების საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების მიერ წარმოებული პროდუქციის გამოფენა გაყიდვა კოპ მარკეტი დაათვალიერა. სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების წარმოებული პროდუქციის პოპულარიზაციის და რეალიზაციის ხელშეწყობით მიზნით გამოფენა გაყიდვაში მონაწილეობა სხვადასხვა რეგიონებიდან მოქმედმა აგროპროდუქციის 20-მდე მწარმოებელმა მიიღო. გამოფენა გაყიდვაზე წარმოდგენილი იყო სახელმწიფოს ხელშეწყობით შექმნილი სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების მიერ წარმოებული პროდუქცია, მათ შორის იყო თაფლი, ღვინო, ჩაი, ჩურჩხელა, ჩირი და ასე შემდეგ. 7-8 ივლისს კი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის ფინანსური განათლების ცენტრმა საერთაშორისო საფინანსო კონგრესი თემაზე საქართველოს განვითარების სტრატეგია გამართა, რომელზეც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მუშაობის სიმულაცია შედგა და მასში ჩართული იყვნენ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები, დონორები, საქართველოს მთავრობა, ქართული საბანკო სექტორი, არასამთავრობო სექტორი და ექსპერტული წრეები. კონგრესის მონაწილეებმა განიხილეს საქართველოს ეკონომიკური განვითარების სტრატეგია, წარმოადგინეს პროექტები, პრიორიტეტული დარგების მიხედვით და შეფასდა ფინანსური მდგომარეობაც. ძალიან საინტერესო გამოცდილება და სასიამოვნო მოგონებები დაგვიტოვა ამ კონგრესმა. ჩვენ მივიღეთ გამოცდილება სხვადასხვა პროექტების მომზადებასთან დაკავშირებით და შემდეგ ამ პროექტებისთვის დაფინანსების მოპოვებასთან დაკავშირებით გავიცანით უამრავი ადამიანი. სტუდენტები იმაღლებენ ფინანსურ განათლებას, იგებენ უფრო მეც პრეზენტაციის შესახებ, პროექტების შესახებ. ისინი ცდილობენ რომ მოამზადონ გარკვეული პროექტები და შემდეგ უკვე წარმოადგინონ ფართო საზოგადოების წინაშე. თანამედროვე უმაღლესი განათლება წარმოუდგენელი არის პრაქტიკული უნარჩვევების გამუშავების გარეშე. შესაბამისად ჩვენი სკოლისთვის, ილიას ბიზნეს სკოლისთვის ეს არის პრიორიტეტული მიმართულება. ჩვენ მუდმივად ვცდილობთ სტუდენტებს შევთავაზოთ ისეთი ღონისძიებები, რომლებიც ერთის მხრივ გამოუმუშავებს მათ კონკრეტულ უნარჩვევებს და მეორეს მხრივ მოამზადებთ მათ ძალიან რთულ და ცვალებად დასაქმების ბაზრისთვის. განათლების მინისტრის მიხეილ ჩხენკელის ბრძანებით ადრეული და სკოლამდელი აღზრდილ პედაგოგთა პროფესიული განვითარების ტრენინგ მოდული დამტკიცდა. ბრძანებაში აღნიშნულია, რომ აღზრდილ პედაგოგთა გადამზადებასა და პროფესიულ განვითარებაზე უნდა მოხდეს აქცენტირება. ტრენინგ მოდული ჯამში 33 სესიისაგან შედგება და თითოეული სესიის ხანგრძლივობა 2 საათიანია. როგორც ბრძანებულებაში აღნიშნული, ტრენინგ მოდულის შეფასება მოხდება 100 ქულიანი სისტემით, მის წარმატებით გასავლელად კი მონაწილემ 100 ქულიდან 60 ქულა უნდა დააგროვოს. გარდა ამისა, უნდა დაესწროს ტრენინგ მოდულის 80%-ს. ამის შემდეგ კი უკვე კონკრეტულ პირს ტრენინგ მოდულის წარმატებით გავლის დამადასტურებელი სერტიფიკატი გადაეცემა. წლის განმავლობაში ეს ტრენინგ მოდული საქართველოს მასშტაბით 600-მდე აღმზრდელმა უნდა გაიაროს. სოფლიოს ყველაზე დიდი ბანკები, მათი აქტივები და კაპიტალიზაცია ტრადიციულად Forbes Banker-მა შეაჯამა, რომელიც მიმდინარეთვის უახლესი გამოცემა და მასში შეჯამებულია არა მხოლოდ საქართველოს, არამედ საქართველოს საბანკო საფინანსო ინსტიტუტებიც. ჩვენ ცხადია ყველაფერს დეტალურად და ჩაშლად ამ ჯერზე ვერ განვიხილავთ. საქმიანი დილის ეთერში ბევრ საინტერესოც გვირდებით, თუმცა მანამდე მარიამ ადამია გაგვაცნობს უახლეს რეიტინგს სოფლიოს ყველაზე დიდი ბანკების შესახებ. ანა დილა მშვიდობის, როგორც აღნიშნე Forbes Banker-ი უკვე ტრადიციულად მსოფლიოს 10 ყველაზე დიდი ბანკის ჩამონათვალს აკვირნებს, სადაც მიმდინარე წლის რეიტინგში ჩანს, რომ აზიური ბანკები სრულად დომინირებენ. ბანკების რაოდენობით პირველ ადგილზე ჩინეთია 4 საფინანსო ინსტიტუტით, მეორე ადგილს ამერიკის შეერთებული შტატები იკავებს, სადაც ჩამონათვალში 3 საფინანსო ინსტიტუტი მოხვდა, დანარჩენი ადგილები კი ევროპის კონტინენტმა და იაპონიამ გადაინაწილა. სრული ჩამონათვალი კი ასე გამოიყურება. მსოფლიოში ყველაზე დიდი და მდიდარი ბანკი Industrial and Commercial Bank of China, უკანასკნელი მონაცემების მიხედვით ბანკის აქტივები ჯამში 3 მილიარდ 474 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. კაპიტალიზაცია კი 283 მილიონ დოლარზე მეტია. ჩინეთის ინდუსტრიული და კომერციული ბანკი 1984 წელს დაფუძნდა და დღეისათვის 460,000 თანამშრომელს აერთიანებს. მთავარი ოფისი პეკინში მდებარეობს, ხოლო მის 70%-ს ჩინეთის მთავრობა აკონტროლებს. რიგით მეორე ჩინური ბანკი China Construction Bank Corporation-ია. მელაპოვარ. გამარჯობა მარიამ.
გამარჯობა გიორგი. სხვა შორის უნდა აღინიშნოს, რომ ეს ბანკი, რომელიც თავდაპირველად სახელმწიფო ოპერაციების განსახორციელებლად გამოიყენებოდა, ხოლო მოგვიანებით უკვე კომერციული ხასიათის საქმიანობაც დაიწყო, მე უბრალოდ მინდოდა ბანკის ამ დეტალზე გამისვა ხაზი. გეთანხმები გიორგი, შედეგად კი დღეს მისი აქტივების რაოდენობა $3 მილიარდ, კაპიტალიზაცია კი $200 მილიარდ აჭარბებს. ხოლო თანამშრომელთა რაოდენობა ორგანიზაციაში დაახლოებით 372,000-ია. კიდევ ერთ ჩინურ ბანკზე უნდა გავამოხილოთ ყურადღება Agriculture Bank of China, რომელიც 1951 წელს მაო ძედუნის ინიციატივით ფერმერობისა და კოლმეურნეობის დასახმარებლად შეიქმნა. მოგვიანებით ბანკმა კომერციული საქმიანობა დაიწყო და დღეისათვის მისი აქტივები $2 მილიარდ 815 მილიონ შეადგენს, ხოლო კაპიტალიზაციის მაჩვენებელი $190 მილიარდ უტოლდება. ჩინეთის გარდა, როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ, რეიტინგში იაპონური ბანკებიც დასახელდა, მაგალითად მეოთხე პოზიციაზეა Mitsubishi UFJ Financial Group. ეს არის ორი უმსხვილესი იაპონური ბანკის გაერთიანების შედეგად დაარსებული ფინანსური ინსტიტუტი, რომლის აქტივების დღეისათვის $2 მილიარდ 626 მილიონი ამერიკული დოლარია, მას კი ისევ ჩინური Bank of China მოსდევს. კიდევ ერთ დეტალს დავამატებ, ესეც ანას და დავით ქართველიშვილის ტანდემის თხოვნით, რომ ეს ბანკი ჩინეთის ერთ-ერთი ყველაზე ძველი საფინანსო ინსტიტუტია, რომელიც სხვა შორის დღემდე ფუნქციონირებს და რომლის საკონტროლო ნაწილის მფლობელი კვლავ ჩინეთის მთავრობაა. გიორგი, ასევე რაც შეეხება მის აქტივების რაოდენობას, დავამატებ, რომ ის ჯამში $2 მილიარდ 611 მილიონს უტოლდება. ჩამონათვალი კი ამერიკის შეერთებულ შტატებამდე და მის საფინანსო ინსტიტუტამდეც მივიდა, მართალია ხუთეულში ვერ მოხვდა, თუმცა მეექვსე პოზიცია დამსახურებულად JP Morgan Ergo, რომელიც შტატებში ყველაზე ძლიერი და პოპულარული ბანკია. დღევანდელი მდგომარეობით მისი აქტივები $2 მილიარდ 500 მილიონი ამერიკული დოლარია, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია $255 მილიარდ შეადგენს. რაც შეეხება ევროპას, ამ კონტინენტიდან ჩამონათვალი HSBC Holdings დაეთმო თავის დროზე ბანკის შექმნის მიზანი ბრიტანეთსა და ჩინეთს შორის სავაჭრო ოპერაციების განხორციელება წარმოადგენდა. დღეს კი მას 10-ზე მეტი შვილობილი კომპანია გააჩნია და ყველა მათგანი საბანკო და საფინანსო სექტორში ოპერირებს. ხოლო ბანკის აქტივების რაოდენობა ჯამში $2 მილიარდ 374 მილიონ აჭარბებს. Forbes არც ფრანგული BNP Paribas ბანკი გამორჩა, რომლის ოფისაც მსოფლიოს ყველა წერტილში მიაგნებთ, რაც რა თქმა უნდა ამ ორგანიზაციის სიდიდესეზე და სიძლიერეზე მეტყველებს. თავის მხრივ მთავარი ოფისები ევროპის 3 ქალაქში, ჟენევაში, პარიზსა და ლონდონში აქვს განთავსებული, ათეულს კი ამერიკაში სიდიდით მეორე ადგილას მყოფი Bank of America და ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ფინანსური ინსტიტუტი Wells Fargo ასრულებენ. ასეთი იყო ათეული ყველაზე ძლიერი და ძლევამოსილი ბანკების მსოფლიოში. ჩვენ ძალიან ბევრი შრომა მოგვიწევს მარიამ ადამიანთან, BMG-ის გუნდის სხვა წევრებთან ერთად Forbes-ის შემდგომი გამოცემების ტირაჟირებაზე, სატელევიზიო ვერსიებზეა საუბარი, რომლის ერთ-ერთი ვარიანტი მომზადე. ხო, ანუ ინგლისურენოვანის და ბენკერიც, მართლა ძალიან ბევრი მასალა დაგროვდა და რეალურად მხოლოდ ივნისის თვეში ჩვენმა საგამომცემლო სახლმა 4 გამოცემა უზრუნველყო, ამაზე მოგვიანებით. ზაფხულში არ მოვაწყეთ. ხო, მაგრამ ზაფხულში შედარებით დავისვენეთ, ხო მართალია ესეც. მოდი გადავიდეთ ჩვენთვის ასევე უმნიშვნელოვანეს თემაზე, ეს არის გენერალური გეგმა, რომელზეც მუშაობა თბილისის მერიამ და City ინსტიტუტმა დაასრულეს და ეხლა დოკუმენტს საკრებულოს წევრები იხილავენ, თბილისის საკრებულოზეა საუბარი. სხვა შორის თბილისის საკრებულოს თავმჯდომარემ მის უწყებაში მორიგი განხილვების დაწყებამდე მედიასთან წინასწარ ეთქვა, რომ შემამაჯამებელ დოკუმენტში ხარეზები მაქსიმალურად აღმოფხვრილია, თუმცა დოკუმენტში დაზუსტა გენერალური გეგმის განხორციელების გზები, სხვადასხვა ინსტრუმენტები, კვლევისა და სტრატეგიული მიმართულების დაგეგმვის ეტაპები. ამავე თავმჯდომარემ გიორგი ტყამალაძემ თქვა, რომ თბილისის საკრებულოს აქვს უდიდესი პასუხისმგებლობა და ვალდებულება, რომ არსებული რეალობის გათვალისწინებით მიიღოს ქალაქის ინტერესებისათვის ყველაზე შესაფერისი დოკუმენტი, რომელშიც ყველა მიმართულება და დეტალი მაქსიმალურად იქნება გათვალისწინებული. ამ ვალდებულებების და პასუხისმგებლობის ფარგლებში რა მოსწონს და რა არ მოსწონს საკრებულოს ურბანული დაგეგმარების და
საქალაქო მეურნეობის კომისიის თავმჯდომარეს ამის გარკვევას შევეცდებით მასთან რევაზ სოხაძე გსტუმრობ საქმიანი დილის სტუდიაში მოგესალმებით. მადლობა გსტუმრობისათვის. მადლობა მოწვევისთვის. თქვენ იზიარებთ თუ არა საკრებულოს თავმჯდომარის შეფასებას, რომ აღმოფხვრილია ის პრობლემები, რომელიც მასში არსებობდა და ერთი შეხედვით თუ შეგიძლიათ თქვათ, რომ საკრებულოს აღარ ექნება სადავო თბილისის მერიასთან და სიტი ინსტიტუტთან რაიმე საკითხზე. თქვენ კარგად მოგეხსენებათ ის პროცესი, რომელიც მიმდინარეობდა გენერალურ გეგმასთან დაკავშირებით აპრილის თვეში მუნიციპალიტეტმა მერიამ სიტი ინსტიტუტს წარუდგინა თავის ხარვეზები, მათ ამ ხარვეზებს ჩვენც ვეთანხმებოდით საკრებულოს შემადგენლობა, უმრავლესობა. ამ თვეების განმავლობაში ძალიან აქტიურად იმუშავა მუნიციპალიტეტმა, თბილისის მერიამ და სიტი ინსტიტუტმა. ყველა ეს ხარვეზი გამოსწორებული არის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ეს გენერალური გეგმა არის აღსრულებადი დოკუმენტი და ამ დოკუმენტზე სამომავლოდ პასუხისმგებლობას აიღებს თბილისის მერია. მე მინდა ორიოდე სიტყვით ჩვენი მაყურებლისთვის რომ გასაგები იყოს, თქვა თუ რა კონცეფციას ემყარება, ამ კონცეფციაზე ჩვენ თავიდანვე თანხმდებოდით, ეს არის მწვანე ქალაქი, შეკავშირებული ქალაქი, ეს არის მედეგი ქალაქი და კომპაქტური ქალაქი. თითოეული ეს პუნქტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქის სწორად განვითარებისათვის. ბევრს არ შევჩერდები მწვანე ქალაქზე, ყველას მოგვიხსენება, რომ ეკოლოგიური პრობლემები ჩვენ ქალაქში საკმაოდ მძიმედ არის, ამიტომ ამ მიმართულებით ქმედითი ნაბიჯების გადადგმა, რომელსაც გენგეგმაც განსაზღვრავს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქ მინდა ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება, ასე ვთქვათ, ეს არის 4 დიდი საქალაქო პარკის მოწყობა ქალაქში, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში აღარ განხორციელებულა. მე მგონი თუ არ ვშტები უფრო თაობის ადამიანები შემისწორებენ, ბოლო ესეთი პარკი ვაკის პარკი იყო თბილისში. თბილისში მოეწყობა 4 ახალი საქალაქო პარკი, ეს არის თემქის პარკი, ეს არის ვაზისუბნის პარკი, დირსიჭალის პარკი და დიღმის ჭალებში ასევე განთავსდება ახალი საქალაქო პარკი, რომელიც ჩარჩოგეგმის შედეგად დამუშავდება. ძალიან ბევრი თემა არის და ერთ-ერთი რეკომენდაცია, ალბათ ყველას ვერ მოვასწრებთ, მაგრამ მოდით მივყვეთ ნაწილობრივ. აღსრულების საკითხზეც აუცილებლად დავბრუნდები, მაგრამ რადგან პარკებით დაიწყათ. რეკომენდირება არის ასეთი სიტი ინსტიტუტის მხრიდან, რომ იყოს ელიავას ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე მწვანე ზოლი გაკეთებული. ამასთან დაკავშირებით არაერთგვაროვანია ამ დრომდე შეხედულებები და ჯერჯერობით იქიდან გამომდინარე, რომ ის კერძო საკუთრებას წარმოადგენს, მხოლოდ მოლაპარაკებაზე ან გარკვეულ შეთანხმებაზე შეგვიძლია ურჩევლოთ. საკრებულოს გადმოსახედიდან და იმ ინფორმაციიდან, რასაც თქვენ ფლობთ, რამდენად შესაძლებელი არის კერძო სტრუქტურებთან, კერძო მფლობელებთან მოლაპარაკება და რის ხარჯზე შეიძლება მოლაპარაკება შედგეს, რომ რეკომენდაციები იყოს გათვალისწინებული. ელიავას ტერიტორია და მიმდებარე ტერიტორია არის ეკოლოგიურად ერთ-ერთი ყველაზე მძიმე წერტილი ქალაქ თბილისში, იქ დაბინძურების ხარისხი ყველაზე მაღალი არის. ჩვენ ორი გამოსავალი არსებობს, ხო? ერთი არის ელიავას ბაზრობის გადატანა და მეორე არის იქ სათანადო ინფრასტრუქტურის მოწყობა ისე, რომ ქალაქის ინტერესიც ამ თვალსაზრისით რეკრეაციული კუთხით იყოს გათვალისწინებული და კეთილმოეწყოს აღნიშნული ტერიტორია. თქვენ იცით, რომ ჩვენთვის და ერთ-ერთი ხარვეზიც აპრილის თვეში იყო კერძო საკუთრებასთან დაკავშირებული საკითხები, იმიტომ რომ სამწუხაროდ თბილისში მიწა უსისტემოდ არის გასხვისებული მთელი ამ 10 წლეულების განმავლობაში. თბილისის ინტერაქტიულ რუკას რო დახედოთ, ნახავთ, რომ აბსოლუტურად ყოველგვარი სისტემატიზაციის გარეშე არის მიწები გასხვისებული. თუმცა ეს არის კერძო საკუთრება და მნიშვნელოვანი არის ჩვენი კონსტიტუციითაც ხელშეუხებელია კერძო საკუთრება, ამიტომ მუნიციპალიტეტი ერთი ხელის მოსმით მსგავს პრობლემებს ვერ გადაწყვეტს. ერთი არის, რომ ელიავას ბაზრობის მეპატრონეები დათანხმდნენ, რომ სხვა ტერიტორიაზე გადავიდნენ ისინი და იქ გააგრძელონ ფუნქციონირება. თუ ეს ამის მიღწევა ვერ მოხერხდა და ამაზე მერმაც ისაუბრა, რომ ეს საკითხიც განიხილება, თუ ამის მიღწევა ვერ მოხერხდა, გენგეგმაში არის რეკომენდაცია და გენგეგმით არის გაწერილი, რომ ელიავას ბაზრობის და მიმდებარე ტერიტორიაზე უნდა განხორციელდეს, გაკეთდეს ჩარჩო გეგმა,
რომლის მიხედვითაც განისაზღვრება თუ რამდენი რა ტერიტორია უნდა დაეთმოს რეკრეაციას, რა პროცენტულობით, როგორი უნდა იყოს გზათაქსელი, როგორ უნდა გადაწყდეს სატრანსპორტო ის პრობლემები, რომელიც ამ ტერიტორიაზე არსებობს. ელიავის ბაზრობა არ არის ერთადერთი და მე გამოსყიდვად ყოველდღე არ მიხსენებია. თბილისის მერიამ რაც არ უნდა გადაწყვეტილება მიიღოს საბოლოო ჯამში მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების საკრებულოს ნებართვა ჭირდება. თქვენ როგორც საკრებულოს წევრი და თუ ფლობთ ინფორმაციას, აი დაახლოებით რა თანხაზე შეგიძლიათ ბიუჯეტის დამტკიცებისას, მაგალითად თბილისის მერიას მისცეთ ნებართვა, ბიუჯეტ რომ შემოვა, რომ ეს თანხა იყოს გადადებული გამოსყიდვებისათვის, რომელიც იგივე კერძო მფლობელებისგან გარკვეული ტერიტორიების თუ სხვა მიმართულებით არსებული საკუთრებების გამოსყიდვას ეხება. ამის რესურსს თქვენ ხედავთ დღეს დედაქალაქის ბიუჯეტში, მერიამ რომ გადაწეროს გარკვეული პრიორიტეტები. მოგახსენებთ, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ აღნიშნული გენგეგმის განხორციელება საერთოდ მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენ ამ ქალაქში ნორმალურად ვიცხოვროთ და ეს ქალაქი ნორმალურად განვითარდეს. ეს დოკუმენტი არ არის ადვილის შესასრულებელი. გეთანხმებით და ამას ყველა აღიარებს. ამას სჭირდება საზოგადოებრივი კონსენსუსიც, და ამიტომაც ჩვენ საკრებულოში, როდესაც იქნება განხილვები, აუცილებლად საზოგადოება იქნება ჩართული, ვისაც ამის სურვილი ექნება და ეს განხილვები გაგრძელდება ალბათ 1 თვე, თვენახევრის განმავლობაში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ასე ვთქვათ კომპლექსური დოკუმენტი, რომელიც დაახლოებით მე შემიძლია ციფრი დაგისახელო, დაახლოებით 3 მილიონზე მეტი კვადრატული მეტრი ამ გენერალური გეგმით ცხადდება, ანუ მისი სამშენებლოდ გამოყენება იზღუდება. რა თქმა უნდა, ეს არის კერძო საკუთრებაში არსებული ტერიტორია. სწორედ აი ამ რიცხვიდან გამომდინარე, ამ ერთ-ერთ ხარვეზე, ასევე აპრილის თვეში, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, იყო ის, რომ გენერალურ გეგმა არ გვთავაზობდა ამ საკითხების გადაწყვეტის გზებს. დღეს ეს გენერალურ გეგმაში არის დეტალურად გაწერილი, თუ როგორ უნდა გადაწყდეს ეს საკითხები. აქ არის რამოდენიმე ვარიანტი, ეს არის მიწის მონაცვლეობა, ეს არის კომპენსაცია და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს დღეს კონკრეტულ ციფრზე ჩემი მხრიდან არასერიოზული იქნება საუბარი, ამას ყველაფერს გზადაგზა ეტაპობრივად, როდესაც ეს კონკრეტული საკითხები დადგება, აუცილებლად მე ვფიქრობ, ჩვენ სამწუხაროდ მე უცვლელად მინდა გითხრათ, ჩვენ მოგვიწევს ხარკის გადახდა აწეულების განმავლობაში დაშვებული შეცდომებისათვის. ეს სამწუხარო რეალობა არის, თუ გვინდა რომ ჩვენ ვიცხოვროთ ნორმალურ ქალაქში და ჩვენი ქალაქი ნორმალურად განვითარდეს. გვაქვს თუ არა ასე ვთქვათ, შემდეგი ესეთი თემა მინდა ვიკითხო, ვიდრე საზოგადოებრივი კონსენსუსი მივახცევთ. არის თუ არა საკრებულოში პოლიტიკური კონსენსუსი, თუ ვიმსჯელებთ კომენტარებით, ეს არ არის დოკუმენტი, რომელსაც გაუჭირდება გასვლა და ამაში არ გულისხმობ თქვენს პოლიტიკურ უმრავლესობას საკრებულოში. მე ვიცი დამოკიდებულება, რაც მოვისმენე თქვენი ოპონენტების მხრიდან, ისინი ამის მხარდამჭერებიც არიან. ანუ ბატონო, როგორ ხედავთ პერსპექტივას, ეს იოლად გაევლის, ანუ იმ ფორმალობებს, რომ ჩვენ უკვე გქონდეს სახელმძღვანელო. დიახ, მე ვფიქრობ, რომ ამ დოკუმენტს საკრებულოში არ გაუჭირდება მიღება, ამ თვალსაზრისით იმედი მაქვს, რომ კონსენსუსიც იქნება პოლიტიკურ სპექტრში. და ერთ-ერთი რთულიც იქნება, რომ არ იყოს, იმიტომ რომ ყველა თანხმდება საზოგადოების თითოეული წევრი, შეთანხმებულები ვართ, რომ გენერალური გეგმა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი ამ ქალაქისთვის. თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ არ უნდა გვეგონოს, რომ ჩვენ ახლა ამ დოკუმენტს მივიღებთ და ამით უცბად ის, რაც რაზიანსაც თითოეული ჩვენთაგანი ვაყენებდით ამ ქალაქს წლების განმავლობაში, ეს აღმოიფხრება, ან საომავლოდ ქმედითი ნაბიჯების გადადგმა არ იქნება საჭირო. რთული არის იმ მემკვიდრეობის ახლა ადამიანების გასაგები რო იყოს. აქ ამ გეგმაში არის აღნიშნული, რომ სპორტ სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩარჩო გეგმა უნდა დამუშავდეს. იქ იმას რაც მოხდა, ვერაფერი ვეღარ გამოასწორებს, ასე ვთქვათ, ხო, მაგრამ მიუხედავად ამისა, მნიშვნელოვანია, რომ ქალაქმა ჯერ კიდევ რა რესურსიც არსებობს, გამოიყენოს იმისათვის, რომ იქ მაცხოვრებელ ადამიანებს მეტნაკლებად ნორმალური პირობები შეექმნას და საომავლოდ აღარ გაუარესდეს მათი მდგომარეობა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საკრებულო მერიასთან ერთად ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას ამ დოკუმენტზე, მნიშვნელოვანი იქნება ადამიანების და ჩვენი თანამოქალაქეების ხარდაჭერა, იმიტომ რომ მოგვიწევს
სავარაუდოდ არაპოპულარული ნაბიჯების გადადგმაც და როდესაც საუბრობთ მე ჩემ მეგობრებსაც ეხება ეს არავის არ მოგწონს როცა რაღაც ქაოტური მშენებლობა ყველა ვაპროტესტებთ ამას მაგრამ ამას ეხება ძალიან გვიჭირს გარკვეულ დათმობებს როდესაც ჩვენ ეს სხვისი ქაოტური მშენებლობა სხვისი აშენებული კორპუსები არ მოგწონს მაგრამ როდესაც საკუთარ ინტერესებს ეხება ხოლმე იქ და ხშირად არის დღესაც საუბარი ბუდიშტუ შეიძლება დავასრულებ რომ აი რაღაც საკითხები გაიჭედა თბილისის მერიაში ურბანულ მშენებლობებთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს თითქმის ყველა კომპანიასთან შეხება რომლებიც სამშენებლო სფეროთი არიან დაკავებულები ბევრი თქვათ კომენტარი მოვისმინეთ ამ დროის განმავლობაში რაც დედაქალაქის მერი კახაკაძე გახდა მათ შორის და პრინციპში სანამ არჩევნები დაიწყო რიგ შემთხვევებში შეჩერდა პროცესები იმიტომ რომ ყველა ელოდებოდა გენერალურ გეგმას ელოდებოდნენ გარკვეული კრიტერიუმების და გარემოებების ჩამოყალიბებას როდიდან ველოდოთ გეგმის დამტკიცებიდან უკვე მის მიხედვით გაწერილი პუნქტების ამუშავებას და ისე რომ თან ბიზნესაც არ შეეშალოს როგორც პროფილური კომისიის თავმჯდომარე ეს დავამატებ თქვენს მიმართ ანუ მიღმა სხვადასხვა ტერიტორიების კონსერვაციის რეჟიმში გადაყვანისა ძალიან მომრავლდა ბატონ რეზო ჩივილები ცოტა რთული თქმა არის მაგრამ იდეაში ჩივილები მედიასთან ბიზნესის მხრიდან რომ გადაწყვეტილებები არ მიიღება სწრაფად მათ არ აქვთ ჯეროვანი პასუხები შესაბამისი სამსახურებიდან მუნიციპალიტეტის ჩემი კითხვა არის მარტივი თქვენთან რეზუმირებისკენ რო წავიდეთ ეს ყველაფერი ამ დოკუმენტთან იყო კავშირში თუ საქმე გვაქვს ძალიან სულ ბიუროკრატიასთან რომელიც დღეს მერიაშია რაც კავშირში არის გადაწყვეტილებების მიღების ნაკლებ უნარებთან თქვენ იცით რომ მერიაში განხორციელდა სერიოზული რეორგანიზაცია შეიქმნა ახალი სამსახური ურბანული განვითარების და კომისიები იქ სხვა ზონალური საბჭო და ასე შემდეგ თავარი არის ის რომ რა თქმა უნდა იყო მე არ გამოურიცხავ რომ იყო პრობლემები ამ მიმართულებით რომ იყო გარკვეული შეფერხებები პროცესების გამომდინარე რეორგანიზაციიდან თუმცა აქვე მინდა ვთქვა ხშირ შემთხვევაში ბიზნესისთვის რთულია ახალი თამაშის წესებს დაემორჩილოს და რა არის ახალი თამაშის წესები ახალი თამაშის წესები არის რომ ნებისმიერ ქალაქგეგმარებით გადაწყვეტილებას ინტენსივობის ზრდას ჭირდება და მერია დღეს ითხოვს ამის დასაბუთებას და არ ხდება ხელაღებით ეგრეთ წოდებული აი ადამიანებისთვის გასაგები რო იყოს კოეფიციენტების ზრდა მე მესმის რომ ბიზნესისთვის რთულია იმ რეალობიდან გამოსვლა რომელიც წლების განმავლობაში არსებობდა და ჩვენ არჩევნებისაც იცვლებოდა წლების განმავლობაში არსებობდა და ყველას ანუ ასე ვთქვათ ქაოსიდან ქაოტური მშენებლობა მივიღეთ იქიდან გამომდინარე რომ გადაწყვეტილებები ყოველგვარი კრიტერიუმის გარეშე ხდებოდა მათი მიღება ხო ნებისმიერ ადამიანს სადაც უნდა იქ ჩადგამდა რამხელა კორპუსსაც რამხელა კორპუსის სურვილიც ჰქონდა დღეს ეს სიტუაცია შეიცვალა მერიის შესაბამისი სამსახურები ითხოვენ იმ დასაბუთებას რომელიც თავის დროზე რომ ყოფილიყო დარწმუნებული ვარ ქალაქში ეს მდგომარეობა არ გვექნებოდა ამიტომ ეხლა ვართ აი ამ გარდამავალ პერიოდში, როდესაც ბიზნესს ცოტა უჭირს ამ ახალ რეალობასთან შეგუება, მესმის აქედან გამომდინარე არის ეს ჩივილების, თუმცა შეიძლება ობიექტური ნაწილიც იყოს ამ თვალსაზრისით, თუმცა მგონია რომ ეს ყველაფერი დაალაგდება, ბიზნესიც გადავა ახალ რელსებზე, ასე ვთქვათ და იხემძღვანელებენ მნიშვნელოვანია რომ ამ ქალაქში არსებობდეს საერთო თამაშის წესები დეველოპმენტში, ყველასთვის თანაბარი და ყველასთვის გასაგები. და ეს თამაშის წესები ემსახურებოდეს იმას, რომ ბიზნესისთვისაც მნიშვნელოვანი რომ მათ მიერ შექმნილი ქონების ფასი იყოს რაც შეიძლება მაღალი და ჩვენი თანამოქალაქეებისთვისაც რომ ჩვენ შევძლოთ ნორმალურ ქალაქში ცხოვრება და ჩვენი ქალაქი განვითარდეს ნორმალურად. ძალიან მოკლებას ხო მეც ეგ უნდა მეკითხა რომ როგორ ეს დოკუმენტი დამტკიცებას. მე ვფიქრობ რომ სავარაუდოდ აგვისტოს ბოლოსკენ ჩვენ ამ დოკუმენტს უკვე მივიღებთ, ეს ჩემი ვარაუდი არის, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი რთული თვენახევარი გველოდება განხილვების თვალსაზრისით, თუმცა აქვე მინდა ვთქვა რომ ეს დოკუმენტი სრულად ამოქმედდება, ანუ მისი გარკვეული ნაწილები სრულად ძალაში შევა 2018 წლის 31 დეკემბერს. ამ ეტაპობრივ გარდამავალი პერიოდი არის, გარკვეული პროცედურული საკითხებია, კანონმდებლობა არის შესაბამისი წესრიგში მოსაყვანი ამ დოკუმენტთან და ასე შემდეგ. წარმატებები.
მადლობა თქვენ. რევას ოხაძე, თბილისის საკრებულოს ურბანული დაგეგმარებისა და საქალაქო მეურნეობის კომისიის თავმჯდომარე სტუმრობდა. მადლობა მას. სტუმარს გავაცილებთ. სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. მე შემოსავლები TV Pirvels და BMG-ს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ოთხთვიანი მოლაპარაკებების შედეგად თბილისის სატრანსპორტო კომპანიის თანამშრომლებს სხვადასხვა და დამატებითი ბენეფიტები უწესდებათ. ასევე გადაიხედება მეტროპოლიტენის თანამშრომელთა განრიგისა და ანაზღაურების შესაბამისობა და როგორც პროკავშირების გაერთიანების ხელმძღვანელმა აღნიშნა, აღმოიფხვრება ყვითელი და ლურჯი ავტობუსების მძღოლების ანაზღაურებაში სხვაობა, შეიძლება ერთგვარად დისკრიმინაციაც კი უწოდოთ ამას. თამარ სურმავა, საქართველოს პროკავშირების გაერთიანების იურისტი არის დღეს დილიდან ჩვენთან ერთად. მე მას მივესალმები, დილა მშვიდობის თამარ. ოთხი თვე გრძელდებოდა ეს მოლაპარაკებები, რაც იმას ნიშნავს, რომ პრინციპში მოლაპარაკებები დაიწყო, ვიდრე გაფიცვა ცალკეული, ასე ვთქვათ, სამსახურის წარმომადგენლები უკიდურეს ზომებსაც მიმართავდნენ. ყველაფერი თავიდანვე ინიცირებული იყო პროფკავშირების მიერ. რა ეტაპზე გავედით ამ შემთხვევაში უკვე რაზე არის საუბარი, რა შეთანხმებას მივახციეთ დედაქალაქის შესაბამის სამსახურთან და მესვეურებთან. კი ბატონო, მოგახსენებთ, როგორც აღნიშნეთ, რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს მოლაპარაკებები, უბრალოდ გარკვეულმა გარემოებებმა, რომელიც ასევე თქვენს მიუთითეთ, გარკვეული პერიოდი შეაფერხა იმ ბენეფიტებით, ასე ვთქვათ. შეაფერხა და არ დააჩქარა. ხო, ანუ ამაზე გვაქვს საუბარი, ამაზე საუბარი იყო იმ ბენეფიტებზე და კონკრეტული მოლაპარაკებებზე იყო საუბარი კონკრეტულ საკითხებთან მიმართებით, თუ რა სარგებელი შეიძლება გამოყოფილიყო თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში დასაქმებული პირებისთვის, როგორც მეტროში, ასევე ასე ვთქვათ, ავტობუსებში მომუშავე მძღოლებთან მიმართებით და იმ საერთო შეხვედრაზე, რომელიც შედგა 4 ივლისს, გაშღერებული იქნა ის კონკრეტული შეთანხმებები პროფკავშირის გაერთიანებასა და კომპანია და ქალაქის ხელმძღვანელობას შორის, ასე ვთქვათ, რომლებითაც
ისარგებლებენ დასაქმებულები უკვე ამ პერიოდიდან. სანამ კონკრეტი გადაჭრა პროფკავშირები კმაყოფილები არიან თუ არა იმ შეთანხმებით, რომელიც შედგა და არიან თუ არა თავად დასაქმებულები დღეს კმაყოფილები მერის მხრიდან გარკვეული, თქვათ, იმ ბენეფიტებით, რომელიც მათთან ამოქმედება. კი ბატონო, მოგახსენებთ, ბუნებრივია, არის ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც დარეგულირებაც პროფკავშირებს გსურდა, თუმცა მოცემულ შემთხვევაში დასაქმებულებთან შეთანხმებით არჩეული იქნა, ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე ეს არ არის, ასე ვთქვათ, წყვეტადი პროცესი. აქ საუბარია იგივე იმ შეთანხმებაში საუბარია, რომ გარკვეულ ბენეფიტებზე საუბარი იქნება წლის ბოლოდან დეკემბერ-იანვრის თვიდან და ასე შემდეგ, თუმცა ამ ეტაპზე მიღწეული იქნა იმ საკითხებთან დაკავშირებით შეთანხმება, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი დასაქმებულებისათვის. ბუნებრივია, არის საკითხები, რომელთან დაკავშირებითაც აუცილებელია მოლაპარაკებების გაგრძელება და შეთანხმების მიღწევა იქნება აუცილებელი და თანხმობაც გამოითქვა, ასე ვთქვათ, ქალაქის ხელმძღვანელობის და კომპანიის მხრიდან, რომ აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით გაგრძელდეს მოლაპარაკებები და იგივე გაფორმდეს ახალი კოლექტიური ხელშეკრულება, რომელშიც ჩაიწერება როგორც ძველი სარგებელი. დიახ, ეს არის, ასე ვთქვათ, უნდა იყოს უწყვეტი პროცესი, სადაც ის სარგებელი, რომელიც სჭირდება და ასე ვთქვათ, დასაქმებულებს მიეწოდებათ პერიოდულად. უბრალოდ ამ ეტაპზე საუბარი გვქონდა იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომ იმ შესაძლებლობის ფარგლებში, რომელიც მაგალითისათვის, კომპანიის მხრიდან და ქალაქის მერის მხრიდანაც საუბარი იყო, რომ ამ ეტაპზე გააჩნდათ, როგორ გადანაწილებული იყო, რაც შეიძლება მეტ სპექტრზე დასაქმებულების და შეხებოდა უფრო ბევრ ადამიანს. ეს შეთანხმება გამორიცხავს თუ არა მომავალში რაიმე ტიპის ისეთ უკიდურეს ხორცილებებს, რომელმაც თქვათ რამდენიმე საათით, 2-3 დღით თუ 2 წუთები გამოიწვია მათ შორის მეტროპოლიტენის კოლაფსი. ანუ პროცესი, რომელიც განგრძობითია და გადაიხედება რაღაც დროში, მუდმივად გამორიცხავს იმას, რომ შესაბამისი ლოჯისტიკური სამსახურის წარმომადგენლები აღარ მიმართავენ უკიდურეს ომებს. ბუნებრივია, ხა უკიდურეს ზომების მიმართვა ხდება, მაშინ როდესაც არ ხდება მოლაპარაკებები, ვალდებულებები არ სრულდება ის, რაც ნაკისრი აქვს კომპანიას, ხელმძღვანელობას და ასე შემდეგ. მოცემულ შემთხვევაში, თუ იმ პირობითად წარიმართება მოლაპარაკებები, რომლებზეც საუბარია ამ ეტაპზე დასაქმებულები ასე ვთქვათ, მიიღებენ იმ სარგებელს, რომელზედაც იყო მოლაპარაკება და შეთანხმება, კონკრეტული შეთანხმებებია მიღწეული. ბუნებრივია, თუ პროცესები ჩვეულებრივ წარიმართება იმ თვალსაზრისით, რომელზედაც იყო მათ შორის ამ შეხვედრაზე და მანამდე საუბარი და ის დაპირებები, რომლებიც გაიცა მაგალითისათვის ასეთ შემთხვევაში, მე მგონი ამ პირობებში იურიდიული გარანტიები არსებობს ამ გაცემული დაპირებების შესრულებაზე, თუ ეს არის ჯერ სიტყვიერი დაპირებები, რომელზეც უკვე წლის ბოლოდან შეიძლება რომ ხელშეკრულებების გადახედვა მოხდეს და ჩაწერა და გაწერა. არის საკითხები, რომელთან დაკავშირებით ეს არის შეთანხმება, მხარეთა შორის არსებული შეთანხმება, რომელზედაც ვალდებულებები აიღო კომპანიამ და ასე ვთქვათ, აღნიშნულთან დაკავშირებით გაცხადებულია ერთნიშნულად. არის საკითხები, რომელზედაც საუბარია, რომ გაიწერება კოლექტიურ ხელშეკრულებაში, მათ შორის ასე ვთქვათ, მოვა რა წლის ბოლო არის მაგალითისათვის ერთ-ერთ საკითხთან დაკავშირებით საუბარი არა დეკემბერ-იანვრის თვიდან დაიწყოს იგივე ავტობუსის მძღოლებისათვის წელთან ამსახურების მიხედვით დანამატების განსაზღვრასთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც ამ ეტაპზე ისინი ვერ სარგებლობენ. ბუნებრივია, ეს საკითხები არის ის საკითხები, რომლებიც ახალი შეთანხმების მიღწევის პირობებში გაიწერება, თუმცა ამ ეტაპზე კონკრეტული შეთანხმებები კონკრეტულ საკითხებთან მიმართებით უკვე შეთანხმებულია, გაწერილია, რაც ნიშნავს, რომ კომპანიას ვალდებულება აქვს შეასრულოს ეს პირობები. საკმაოდ ბევრი პუნქტი არის იმ შეთანხმების ახლა აქ რაც არის და ალბათ ყველა ჩამოთვლას ვერც მოვასწრებთ ეთერში, მაგრამ მინდა რომ გამოვყო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რომელზეც იყო განსაკუთრებული მოთხოვნები და გამოვყოთ რამდენიმე ისეთი დაპირება, რომელიც უნდა მოვიკითხოთ უკვე წლის ბოლოსთვის, რომელთა დაკავშირებით უნდა განაახლოს მერიამ საკუთარი ხედვების გარკვეული ცვლილებები. მოდი ესეც გავუზიაროთ ჩვენს მაყურებელს. კი ბატონო, ანუ დავყოთ ორ საკითხად, ხო? ის რაზეც შეთანხმება არის მიღწეული, მაგალითისათვის საკითხი, რომ ღამის საათებში მუშაობისათვის დასაქმებულები მიიღებენ დამატებით დანამატს 10%-ის ოდენობით, ანუ დღეს მდგომარეობით 20-ია, მომავალში იქნება 30%-ის ოდენობით. მაგალითისათვის დეკრეტში გასული თითეული დასაქმებული მიიღებს
კონკრეტის ასე ვთქვათ ანაზღაურებას ასე ვთქვათ 6 თვის ოდენობით, ანუ სრული ხელფასის ოდენობით 6 თვის განმავლობაში, მაშინ როდესაც ეს იყო მანამდე 3 თვის ოდენობით. ასევე იზრდება ასე ვთქვათ თანრიგებისად მე-6, მე-5, მე-4 თანრიგებისათვის დანამატების ოდენობა. ასევე შემიძლია ვთქვა, რომ მაგალითისათვის იგივე ბუქსირის მძღოლებისათვის დანამატებითი დანამატი გაიწერება. სამეურნეო მძღოლებისათვის გაიწერება მძიმე პირობებში მუშაობისათვის ისინი მიიღებენ დამატებით 10 დღის ოდენობით, ასე ვთქვათ, შვებულებას. ანაზღაურდება კომპანიის მიერ ჩატარებული მეცადინეობები, ასე ვთქვათ, რომელიც სტარტდება თვეში ერთხელ. საუბარია იმაზე, რომ მაგალითისათვის დეკემბრის თვიდან უკვე დაიწყება მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ ის შესვენებები, რომლებსაც მეტროს თანამშრომლები პრაქტიკულად ვერ იყენებენ, 9 საათის ოდენობით ანაზღაურდეს და აღნიშნული მოითხოვს ბიუჯეტს 600,000 ლარის ოდენობით, რომელზედაც საუბარია, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს ანაზღაურება უკვე დეკემბერ-იანვრის პერიოდის შემდგომ. ასევე არის ძალიან ბევრი რაც შეეხება ავტობუსების მძღოლებს, ამ შემთხვევაში დაახლოებით რა მასშტაბის სხვაობაზე იყო საუბარი და როდიდან ველოდებით გათანაბრება, იმიტომ რომ იყო საუბარი, ჩანაცვლება უნდა მოხდეს ისეთ ავტობუსების და გარკვეულწილად მე ეს გრძელვადიანი გეგმები უკვე ჰქონდა ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა სხვა მიმართულებით და სხვა ნაწილში. აი დღეს ეს პერიოდი როგორ რეგულირდება? ანუ ეს საკითხებია მინიმუმ მათ შორის საკითხები ჩამოვთვალე ამ ეტაპზე, რაზეც შეთანხმება მოხდა, პირდაპირ მოხდა დაპირება მათ შორის შეთანხმებაზეც გაჟღერდა უშუალოდ მერის მიერ, რომ უახლოეს თვეებში მოხდება ავტოპარკის სრულიად განახლება და განახლებულ ასე ვთქვათ ავტოპარკში დასაქმებული პირების ხელფასების გათანაბრება მოხდება და აი აქ საუბარი გვაქვს სულ რაღაც უახლოეს თვეებთან მიმართებით, უბრალოდ ეხლა ჩემი მხრიდან არასწორია ნებისმიერი თვე განსაზღვრა ნოემბერი, დეკემბერი თუ იანვარი. ამ საკმაოდ რთული მოლაპარაკებისას, რომელსაც ყველა მხარეს ულოცავ, რომ შედარებით წარმატებულა, თუმცა განგრძელვად იმაში დასრულდა, ითვალისწინებდა თუ არა თქვენი მხარე ამ შემთხვევაში პროფკავშირები და თქვენ მიღმა ძლიერი იურიდიული გუნდისა არც ეკონომისტების გუნდს უჩივით, ძალიან რთულ ვითარებას, რომელშიც არის მუნიციპალური სატრანსპორტო სამსახური, რას გულისხმობ. უმეტესობა მათი მიმართულებების არის სრულად დოტაციური, რაც თქვენი, ჩემი, ანას, დანარჩენების, ჩვენი მაყურებლების ჯიბიდან ფინანსდება. ეს ცხადია, არც ერთ შემთხვევაში დისკრიმინაციულ შრომას არ აბალანსებს, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ განსაკუთრებით მეტროპოლიტენის შემთხვევაში ჩვენ სრულ დოტაციასთან გვაქვს საქმე, რაც თბილისის ბიუჯეტს მრავალი მილიონი უჯდება ყოველწლიურად. აი ეს დეტალები თუ იყო მოლაპარაკებისას გათვალისწინებული. ძალიან ბევრი დეტალის გათვალისწინება მოხდა. მოცემულ შემთხვევაში ძალიან ბევრი საკითხი იყო, რომელიც განხილული ყოფილიყო და განხილულ იქნა და აი ეს შეთანხმება, რომელიც ამ პერიოდში იქნა მიღწეული, მოხდა ძალიან ბევრი, მათ შორის თქვენს მიერ აღნიშნული საკითხების გათვალისწინებით, ვინაიდან სხვა პირობებში უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა აი ამ სარგებლის მოტანა დასაქმებულებისათვის, რაზეც გვქონდა საუბარი. თამარ სურმავას მადლობა, საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების იურის, სხვათა შორის გარდა საუბარს თამართან, რომლის ვიდეო ვერსია სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე იხილავთ, სრული ჩამონათვალი, რაზე მიაღწია შეთანხმებას საქართველოს გაერთიანებულმა პროფკავშირებმა და დედაქალაქის მუნიციპალიტეტმა წარმოდგენილი შესაბამისი, ანუ სატრანსპორტო კომპანიის და სხვა სამსახურების სახით უკვე BMG-ზე რამდენიმე წუთში იხილავთ. Stუმარს გავაცილოთ რეკლამაზე გავხალთ. კომპანია ფრედოს პარტნიორმა კომპანიამ ბიოდიზელ ჯორჯიამ საქართველოში ბიოდიზელის წარმოება დაიწყო. კომპანიის ავტოგასამართ სადგურებზე კი ბიოდიზელის გაყიდვა ხდება. კომპანიამ ავსტრიის ქალაქ გრაცის უნივერსიტეტის პროფესორს ბიოდიზელის სინთეზის ტექნოლოგიების ექსპერტსაც უმასპინძლა და მასთან საქმიანი შეხვედრა სწორედ საწვავის ეკოლოგიურ ალტერნატივაზე ბიოდიზელთან დაკავშირებით გამართა. რა უპირატესობები აქვს ბიოდიზელს ჩვეულებრივ საწვავთან შედარებით? შეხვედრის დეტალებს ანუგამ ჯოხაძის სიუჟეტში ვნახავთ. სცენარეული ზეთის გამოყენება ძრავების საწვავად დღეს შეიძლება მნიშვნელოვნად არ მიგვაჩნდეს, მაგრამ დროთა განმავლობაში სცენარეული ზეთის საწვავი ისეთივე მნიშვნელოვანი გახდება, როგორც დღეს ნავთობის პროდუქტებია, წერდა რუდოლფ დიზელი 1912 წელს.
ბიოდიზელი მცენარეული ზეთისგან მიღებული ნივთიერებაა. მისი გამოყენება საწვავად შეიძლება ყველა იმ დანადგარში, რაც დიზელის საწვავს მოიხმარს, მათ შორის ავტომობილებში. მსოფლიოში ბიოდიზელის მოხმარება წლიდან წლამდე იზრდება. ამ შემთხვევაში ერთ საქართველოს ყოფილა გამონაკლისი. ნავთობმწარმოებელი კომპანია ფრეგო პირველი აღმოჩნდა, რომელმაც ქართულ ბაზარს ბიოდიზელი შესთავაზა. პირველი საცდელი პროექტი ბიოდიზელის შესახებ განახორციელა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. 2 წლის წინ წარმატებით დამთავრდა ეს პროექტი, დავნერგეთ მოწინავე ტექნოლოგია, გავაკეთეთ პირველად საქართველოს ისტორიაში ალტერნატიული და განახლებადი საწვავი, რომელსაც მშვენიერი შედეგები აჩვენა, ტესტირებული იქნა როგორც ლაბორატორიებში, ისევე ჩვეულებრივ მანქანებში. ამ მანქანები მშვენივრად მოძრაობდნენ ქუჩაში, ძრავებიც ასევე მშვენივრად მუშაობდნენ, მივახციეთ ჩვენ ძალიან მაღალ ხარისხს ჩვენ მიერ წარმოებული საწვავის. ამის შემდეგ მოხდა ის ძალიან სასიხარულო ფაქტი, რასაც ქვია მეცნიერებისა და ინდუსტრიის თანამშრომლობა. კომპანია ფრეგო დაინტერესდა ჩვენი ილიას უნივერსიტეტის მიღწევებით, დავიწყეთ თანამშრომლობა და მოხდა ის, რასაც ქვია კომერციალიზაცია ამ პროექტის. ბიოდიზელის საწარმოს გახსნასთან ერთად ფრეგოს ავსტრიის უნივერსიტეტის პროფესორი, ბიოდიზელის ტექნოლოგიების ექსპერტი მარტინ მიტელბახი ეწვია, რომელმაც კომპანიის მენეჯმენტთან ერთად ფრეგოს ახალ მიმართულებაზე ისაუბრა და გარკვეული რეკომენდაციებიც გასცა. ძალიან მოხარული ვარ, რომ მაქვს შესაძლებლობა ვიყო ამ პროექტის თანამონაწილე, რადგან ბიოდიზელის წარმოება პირველად დაიწყო ამ რეგიონში. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ეს მიმართულება მსოფლიოსთვის. ბიოდიზელს მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში უკვე წლებია წარმატებულად იყენებენ. ისინი ჩვეულებრივ საწვავს ანაცვლებენ ალტერნატიული, ბევრად ეკოლოგიური საწვავით, ბიოდიზელით. რა თქმა უნდა, ალტერნატიულ საწვავად ელექტროენერგიის გამოყენებაც შეიძლება, თუმცა დიზელის ჩასანაცვლებლად ბიოდიზელი საუკეთესო ვარიანტია. შეხვედრა შეეხო ძირითადად უფრო წარმოების განვითარების მიმართულებას, როგორ შეუძლოთ და ვაწარმოოთ უფრო მეტი ბიოდიზელი, თუ როგორ გავზარდოთ ჩვენი საწარმო სიმძლავრეები და ასე შემდეგ. რაც შეეხება თავად პროდუქცია B10 უკვე გუშინდელი დღიდან იყიდება ნავთობ კომპანია ფრეგოს ქსელში, ჯერჯერობით დედაქალაქში არსებულ ყველა ავტოგასამართ სადგურზე და მინდა ვთქვა, რომ გუშინდელმა გაიდვებმა ჩვენს მოლოდინებსაც კი გადააჭარბა, იმიტომ რომ გუშინ გაიყიდა დაახლოებით 15%-ით მეტი დიზელი, ვიდრე წინა თვეების და წინა დღეების საშუალო მაჩვენებელი იყო. ავსტრიელ ექსპერტთან შეხვედრისას კომპანიის ეკოლოგიის პოლიტიკის განვითარებასაც გაესვა ხაზი, რათა ის ევროპულ სტანდარტებს კიდევ უფრო დაუახლოვდეს. ეკოლოგიური პოლიტიკა მომავალში კომპანიის მხრიდან სხვადასხვა აქტივობების განხორციელებას გულისხმობს. საქართველოში სტუმარი ღვთისა, ღვინო ნომერ პირველი სასმელია და 8000 წლიან ისტორიას ითვლის. ქვევრის ღვინის დაყენება ქართული ტრადიციული მეთოდი, არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა, რითაც საქართველოს იუნესკოს წარმომადგენლობით ნუსხაშიც არის წარმოდგენილი. ქვევრი ეროვნული სიამაყე და მისი მსოფლიო მასშტაბით აღიარებით ამაყობს ყველა. ტრადიციებს პატივისცემა სჭირდება და აღმოჩნდა, რომ გათანამედროვეობაც განსაკუთრებით საინტერესო ამბავია. მithumetes თუ ქვევრისთვის საჭირო დამზადების რამდენიმე კვირიანი პროცესი თიხის მოზერით, გამოწვით და დამუშავებით ერთ-სამ პრინტერზე ინაცვლებს. მიუხედავად იმისა, რომ ამ 1000 წლეულების განმავლობაში უცვლელი ტრადიცია მთელმა მსოფლიომ მიიღო, ქართულმა ახალგაზრდებმა ინოვაციების სააგენტოს მცირე გრანტების პროგრამით მიღებული 5000 ლარიანი დახმარებით ქართული ტრადიციული ქვევრის სრულიად ახალი მეთოდით შექმნეს. დავით მიზანდარს, ნიკა გუჯეჯიანს და ასევე გიორგი მამასახლის პროექტების თანაავტორებს ქვევრი XYZ-ის, მე მგონი სწორად ვკითხულობ ამას, თანაავტორებს მასპინძლობთ საქმიანი ინტელექტუალში, ძალიან ცნობილი სახელი კი არის. მაგრამ მაინც მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის და მოდი დავიწყოთ იდეით, საიდან გაჩნდა ქვევრის 3D პრინტერით დაბეჭდა. ნიკა მოყოლით. რაკავშირებს ერთ ღვინოსთან? ანუ პრინციპში ჩვენ ძალიან სხვადასხვა მიმართულებებით მსგავს თითქმის იგივე სახის პროექტებს ვახორციელებდით ხოლმე. ოღონდ ერთად ეს რაღაც პირველი პროექტი გავაკეთეთ. ღვინოსთან რამე კავშირი ქონდა თუ ქვევრი უკვე? კი, დაიწყო იმით, რომ რაღაც ღვინო არ მოგვეწონა ერთ-ერთ რესტორანში ქვევრის ღვინო და პრობლემებზე საუბრიდან გადავედით უცბად იდეის მოფიქრებაზე, რანაირად შეიძლება გამოვასწოროთ, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი პრობლემა, რაც კი
ქვევრის ღვინოს აქვს დღეს საქართველოში. და რაში მდგომარეობს ეს, რა პრობლემას ასწორებს, რა ხარვეს ასწორებს 3D პრინტერით დაბეჭდილი ქვევრი? ისეა ყველაზე დიდი პრობლემა ალბათ ის არის, რომ ხელმისაწვდომი არ არის და არ არის ხელმისაწვდომი, ასე ვთქვათ, ყველაზე კარგი ხარისხის ქვევრი. ჩვენ ვცდილობთ, რომ კარგი ხარისხის ქვევრი გავხადოთ ხელმისაწვდომი ყველასთვის. ანუ წარმოების შექმნას გეგმოთ, რომელიც ასე ვთქვათ რიგში დგომა ყოველ შემთხვევაში აღარ მოუწევთ მეღვინეებს, რომლებიც რა დრო ჭირდება მაშინ, ანუ რა განსხვავება არის ამ დროში და ხელმისაწვდომობაში? მაშინ ერთი 3D პრინტერი დაბეჭდილ ქვევრს რა ვადაში ხდება მისი დამზადება? ჩვენ ასე ვთქვათ პროცესი ეხაც პროცესში ვართ, ანუ ეხაც ვამუშავებთ ასე ვთქვათ წარმოებას. მაგრამ დაახლოებით რომ გითხრათ, ესე იგი იწყება დაახლოებით ქვევს დაჭირდება ამოშენებისთვის ალბათ 1 დღე მაქსიმუმ. შემდეგ არის დაახლოებით 1 კვირიანი პროცესი შრობის და შემდეგ არის 24 საათიანი გამოწვევის პროცესი. ანუ რაღაცა ეტაპებს მაინც იგივეს გადის, რაც ტრადიციული აბსოლუტურად აი ეს ამოშენების პროცესიც რაც 3D პრინტერს რაც 3D პრინტერი აკეთებს იგივე ტრადიციული ქვევრის შენების პროცესს ძალიან გავს. უბრალოდ არ არის ადამიანის ხელი ჩართული და ასე ვთქვათ რობოტიზებულია პროცესი და ეს სიზუსტე არის მაქსიმალურად დაცული. ანუ ადამიანის შემთხვევაში თუ ადამიანი ხელით ძელს და იქ რაღაცები შეიძლება ასე ვთქვათ გამოეპაროს და სუსტი წერტილები, რასაც ქვია ქვევში, რაც შემდეგ ბზარების სახით არის, ხო? ამ რობოტს აბსოლუტურად ერთი ამოსუნთქვით შეუძლია რომ ერთი სიზუსტით გააკეთოს მთელი. თქვენ თვითონ ეს ტექნოლოგია შეისწავლეთ რეალურად, სანამ 3D პრინტერამდე მიხვიდოდით და კონკრეტულად ამ დავალებას მისცემდით რობოტს რომ შეესრულებინა, რა ინფორმაციის მოძიება დაგჭირდათ ამ ყველაფრისათვის? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჯერ ვეძებდით თიხის პარამეტრებს, თუ როგორ უნდა ყოფილიყო, რა თიხა უნდა გამოგვეყენებინა. შემდეგ მოვიძიეთ ეს 3D პრინტერი, რომელიც სხვადასხვა ერთი ცალია, რომელიც ესეთი ინდუსტრიული ტიპის ნაწარს ქმნის. შემდეგ დავიწყეთ მოდიფიცირება, რომ აი ქვევრისთვის მოგვერგო ეს ყველა პროცესი. დაახლოებით 2 თვე ვიმუშავეთ ამაზე, ავაგეთ ქვევრის ვექტორული ვერსია. და შემდეგ პირველი ქვევრიც შევქმნით ამ. რამხელა იყო პირველი ქვევრი? პირველი ქვევრი არის 10 ლიტრიანი, თუმცა ახლა უკვე მუშაობთ ამ კვირაში გვექნება 100 litrიანი ქვევრი. ეს მაქსიმალური ზომა ბოდიში ფიქრა? ეს მაქსიმალური ზომა არ არის, შემდეგ გადავალთ უფრო დიდი ზომის ქვევრების წარმოებაზე, დაახლოებით 500 litrიანი და ზემოთ. ამისთვის უფრო მეტი შრომაა ჩასადები და სხვა რაღაცა პარამეტრების ცვლილებები არის გასათვალისწინებელი. თქვენც ახსენეთ, რომ აი ღვინის გემო არ მოგეწონათ ქვევრის და ამის შემდეგ გადაწყვეტეთ, აი თქვათ რა პრობლემები აქვს ქვევრის ღვინოს, ხო? დიდწილად ქვევრის ღვინის გემონურთვისებებიც ამაზეა დამოკიდებული, რა ხარისხის არის ქვევრი. აი რო შევადაროთ, ასე ვთქვათ, თქვენი 3D პრინტერი დაბეჭდილი ქვევრი და ის ქვევრი, რომელიც საუკუნეების ტრადიციით მოყვება და ნუ ბევრი ხელოსანიც აღარ არის და ამ ხელობის ავტორი კი ბატონო და მათაც ბევრი საქმე აქვს. რით განსხვავდება? ანუ მე გულისხმობ იმას, რომ შემადგენლობა, ანუ თიხა, გამოწვის პროცესი და ასე შემდეგ არის თუ არა იდენტური. უბრალოდ ეს უფრო დახვეწილი ტექნოლოგია. პირველ რიგში ჩვენ გვაქვს დიდი ტრადიცია ამ ქვევრის 8000 წლიანი. მაგრამ სამწუხაროდ დღემდე არ მოვიდა ის სრულყოფილად. ეგ იმას ნიშნავს, რომ დღესდღეობით ქვევს უსმევენ სანთელს რო არ გააპაროს ფორებით და და სანთელი შედის რეაქციაში საცმელთან მიღებულიც არის შიგნით. პროსვავი ბლანტია. ყავს გემო. მე მგონი სანთლიან ღვინოს არ უნდა სვავდეს ადამიანი. აქედან გამომდინარე, ანუ გამორიცხავს, ხო? თქვა გამორიცხავს ფორების და მსგავსი რაღაცა. რაღაცების წასმას, სხვა რაღაც ნიუტრიენტების ზეგავლენას ამ ღვინოსთან, ეს თიხარი აქვს სტანდარტიზებული, აქვს სუფთა, რაღაც გამოკვლეული. რო სვავეს იყოს ღვინის გემო იყოს. ჭირდებათ რომ ეს თქვენი მონაყოლი უკვე კონკრეტული მაგალითით დაამტკიცოთ. ერთი მოსავალი და ერთი სეზონი რო აუცილებელი იქნება ფაქტია. წელს პირველად დაიწურება 3D პრინტერში დაბეჭდილი ქვევრი. ერთხელ არსებობს ამ ეს საკმაოდ არის სხვა ქვეყნებიდან, რაც არ მარტო საქართველოსდან, რაც ძალიან გვიხარია. ვებგვერდის საშუალებით მივიღეთ უკვე მოთხოვნა და რაოდენობები და შეკვეთები უკვე არსებობს. პატარა ქვევრებზე, რაც ის აი ზუსტად ეგ მაინტერესებდა, რა ტიპის ქვევრები ჭირდებოდათ დღეს მეღვინეებს და მცირე ასევე საოჯახო საწარმოებს და დაწყებული 50 litrიანი ქვევრიდან დამთავრებული ტონა
მაქსიმალური პრინციპში ტონა რაც კი მივიღეთ. შემდგომი განვითარება რაზეა დამოკიდებული, როგორ მიიღებს ქართული ან უცხო ქვეყნის თქო მეღვინეები ამ ქვევრებს თუ როგორ აი რაზეა დამოკიდებული პროექტი შემდგომი განვითარება. ისე ხო გეუბნები კიდე მუშაობთ მაგ პროცესში ვარ თო ზუსტად ეგ ყველაფერი ასე ვთქვათ საბოლოო იმამდე მივიყვანეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ იგივეს ვიტყვი, იდეა არის რომ ქვევრი, მაღალი ხარისხის ქვევრი იყოს ხელმისაწვდომი ასე ვთქვათ იმ დაინტერესებული პირებისთვის, ვინც კი არ ვიცი, საქართველოში არის საქართველოში ტრანსპორტირება, რომელიც 3D პრინტერის სხვა ქვეყანაში არსებობის შემთხვევაში რეალურად ქვევრის გადატანის საჭიროებას აღარ წარმოადგენს. მეორე არის თანხა და ფასი. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტრადიციული მეთოდით დამზადებულ ქვევრთან შედარებით 3D პრინტერით დაბეჭდილი ქვევრი უფრო იაფი იჯდება მისი დამზადება და შესაბამისად ბაზარზე უფრო იაფად იქნება გამტარებული. ბაზარზე უფრო იაფად არ იქნება. აი შეგვიძლია ახლა ვეკითხოთ ზუსტად. უფრო ძვირი იქნება? კი, ალბათ სავარაუდოდ უფრო ძვირი იქნება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, იმიტომ რომ თუ შევადარებ ტრადიციული ქვევრის, ასე ვთქვათ, შედეგებს ხო 10-დან 5 ქვევრი ტყდება, იმიტომ რომ ძალიან არაზუსტი და ასე ვთქვათ, არაპროგნოზირებადი პრიმიტიული ტექნოლოგიებით მზადდება ეს ყველაფერი, რაც შესაბამისად დიდ ხარჯთან არის დაკავშირებული მეღვინეებისთვის. 10 ქვევრიდან 5 რო გატყდება, ეგ უკვე რაღაც ანუ არა მარტო ფინანსური ზარალი, არამედ ღვინოც ხო რაღაცნაირად იკარგება, ასე ვთქვათ, ხო. ანუ ჩვენ შემთხვევაში გარანტირებული არის თუ ერთი ძალიან კარგი გამოვიდა, დანარჩენი 9-ც ძალიან კარგი გამოვა, იმიტომ რომ მთელი პროცესი არის სტანდარტიზებული და შეცდომის დაშვების მინიმალური ალბათობა არის. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ვფიქრობთ, რომ ხელმისაწვდომი უნდა იყოს, მაგრამ ამ გარანტიებთან ასე ვთქვათ, შესაბამისი დამატებითი კომფორტი ღირება ფული, ასე ვთქვათ და ის დროც ვთქვათ, რომელსაც მოიგებს დამკვეთი. სხვაობა დროში ეხლავე შეგვიძლია გითხრათ 4-5-ჯერ ნაკლები იქნება. ამიტომ აი ვფიქრობ, რომ 3D პრინტერი არის თქვენი საკუთრება, რომელიც ერთი აღმოაჩინეთ გეგმავთ თუ რომ ამ მიმართულებით ინვესტიციები განახორციელოთ და უკვე საწარმოო პრინციპზე გადახვიდეთ და მოთხოვნა მიწოდების შესაბამისად თქვენ თავზე იყოთ დამოკიდებულები ამ ნაწილში საინვესტიციო საჭიროებები თუ გაქვთ დაახლოებით რა რაოდენობის თანხა გჭირდება და რა გეგმები გაქვთ. ამას ახლა ამ მომენტში ვითვლით და ამ კვირის მანძილზე უკვე გვექნება ჩამოყალიბებული თავიანობრივი და ბიუჯეტი, რომ ის მოძიებასაც უკვე ვიწყებთ. ის შეკვეთები რაც გაქვთ, რაც მიიღეთ, იმის დამზადებას მოახერხებთ აგვისტოსთვის კი 100 ლიტრიანი მოცულობის ქვევრებს დავამზადებთ წლევანდელი. რამდენი დაკვეთა 100 ლიტრიანი თუ საიდუმლო არ არის? დაახლოებით რამდენი იყო ნიგას რაღაც? არ ვიცი 10-15, ასე ვთქვათ, მეღვინე შეგვეხვიანა და სხვადასხვა რაოდენობის ასე ვთქვათ, ქვევრი აინტერესებს როგორია. ხო, ალბათ პირველი ეტაპი იქნება ის, რომ ამ ქვევრში ღვინო დაიდუღოს, დაღვინდეს და გაისინჯოს და შემდეგ უკვე ამაზეც იქნება დამოკიდებული რეალურად პროექტი. გარანტია რამდენი აქვს თქვენს ქვევრს? გარანტია თუ 8 წლის წინანდელი რაღაც ქვევრი ახლა იპოვეს, ანუ ძალიან დიდი გარანტია ექნება. 8 წელი. ჩვენი ქვევრი იბეჭდება მაღალი წნევით, დაახლოებით 80 ატმოსფეროთი. ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველი წრე, ყოველი ფენა იდეალურად არის შერწყმული მის წინამორბედზე. ამიტომ ამ შემთხვევაში მიკრობზარების და ესეთ რაღაცების არსებობა არის მინიმუმამდე დაყვანილი და ასევე ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ რაღაც სტანდარტიზაციის პროცესი შევქმნათ, მაგალითად გავტესტოთ ქვევრი მაღალ წნევაზე 2-3 ბარს თუ გაუძლებს და შევადაროთ ასევე არსებულ ქვევრებს, რაც ეხლა მზადდება. და ამის მიხედვით ჩამოვაყალიბოთ რაღაცა ჩვენი ქვევრის სტანდარტი, რის მიხედვითაც ყოველი მომდენო ქვევრი ამითი დამზადდება. ძალიან საინტერესო ამბავია, რომ საქართველოს ფარგლებს გარეთ მოთხოვნაზეც გაქვთ გათვლები, მაგრამ მაინტერესებს დღეს არსებული ბაზრიდან გამომდინარე, თუ გქონდათ რაიმე კვლევა ჩატარებული, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად მომზადებულ ხართ იქამდე ორთვიანი პროცესი გაგიuliათ, ვიდრე პირველი ქვევრი დაიბეჭდებოდა. ამ ინფორმაციასაც თუ ფლობს, ძალიან საინტერესო იქნება თუ გაგვიზიარებდით დღეს აი დაახლოებით რა რაოდენობის იქ მოუყევით რომ ასაპირებდით? არა, ყველაფერს არ უყევოდით, რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაც ვათვალიერებთ ფორმას, დროს, გამოწვის ტემპერატურას. ძირითადად ქვევრებიც ვნახე და შეგნით შევისწავლეთ როგორი არის ეს მიკრობზარები. ძირითადად რაღაც მექვევროს რომ იმას ვეკითხებოდით რა ტემპერატურაზე იწვებოდა, აი 900 გრადუსიო რა, ანუ ვერც კი ზომავდა ზუსტად, ანუ რა თვალით. ხო, თვალით აკეთებდა ამ ყველაფერს და
ჩვენ გვინდა რომ ძალიან ზუსტი იყოს და ძალიან ხარისხიანი იყოს და თან გვინდა რომ ქართული ტრადიცია უფრო განვითარდეს და უფრო აღწევს ამ მოთხოვნას არანაირი კვლევა არ არსებობს. აი წლიურად რამდენი ქვევრი ჭირდება მაგალითად საქართველოში მეღვინეების არსებობს და ძალიან კარგი კითხვა არის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ქვევის ქვეყანაში და ღვინის ქვეყანაში უნდა არსებობდეს. ამ შესაძლებლობას გამოვიყენოთ თქვენგან მიიღებდი ამ ინფორმაციას. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მსგავსი კვლევა აუცილებლად არის ჩასატარებელი და ვფიქრობთ, რომ არა მარტო ჩვენ როგორც რაღაც ასე ვთქვათ ამ იდეის ავტორებს, არამედ ზოგადად ქვეყანას გამოადგება, არა მარტო რამდენიმე მექვევრეს, არამედ ასე ვთქვათ მეღვინეებსაც და ზოგადად კვლევა ბაზრის ძალიან აუცილებელია მით უმეტეს ისეთი პროდუქტის, რომელიც თავიდან ბოლომდე ჩვენი ასე ვთქვათ ასეცია. თუ ასეთი მარტივად ხმისწვდომი იქნება, ვთქვათ, საოჯახო პირობებში შეიძლება ვიღაცამ გადაწყვიტოს, რომ ერთი ქვევრი შეიძლება და იქ დააყენოს, ვისაც არ აქვს მაგალითად. ჩვენ როგორც შეიძლება ხშირად მაგას ვამბობთ, რომ აი საქართველოში სახლის ღვინო, მამაჩემის ღვინო არის ყველაზე მაგარი ბრენდი საქართველოს ზოგადად. ანუ ყველაზე მეტად ენდობა სახლის ღვინოს. და ვფიქრობთ, რომ იდეაში პოტენციალი რომ ტრადიციული ქართული ღვინის, ასე ვთქვათ, კულტურა ტრადიციულ ქართულ ჭურჭელში ხდებოდეს, ვფიქრობთ, რომ აუცილებელი არის და აი, ბოლო კითხვა მაქვს. ფაქტობრივად ყველა დეტალი, რომელიც თქვენ გაიარეთ, ყველა ეტაპი, ხა ჩვენ მოვყევით. ნუ რაღაცა გარკვეული დეტალები, რომელიც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თვითონაც ამ გზას გაყვეს, შეისწავლოს, იშოვოს 3D პრინტერი, დაბეჭდოს ქვევრი, სხვადასხვა მიმართულებით განავითაროს. ვფიქრობთ, რომ შეიძლება გამოგიჩნდეთ კონკურენტები იმავე მიმართულებით, იმავე პროდუქტის დამზადების თუ რამე თავდაცვითი მექანიზმი შეიძლება რომ გამოიმუშაოთ, არ ვიცი სამართლებრივად ეს როგორ შეიძლება ამ ნაწილში იყოს დაპატენტებული ან სხვა მხრივ. ამაზე გაქვთ ნაფიქრი ან რამე გადაწყვეტა გაქვთ ნაპოვნი? კონკრეტულად ესე ვერ ვიტყვით, მაგრამ ჩვენ ანუ სიამოვნებით. რაც უფრო მეტი ადამიანი მოკიდებს ამ საქმეს ხელს და ეცდება რომ ქვევრი გახადოს უფრო ხელმისაწვდომი და პოპულარული, ვფიქრობ რომ უფრო ხარისხიანი და ანუ კულტურა განვითარდება. მე ვფიქრობ რომ 8000 წლის მქონე კულტურა რომ დღემდე იგივე ტექნოლოგიით მზადდება, რა ტექნოლოგიითაც 8000 წლის წინ, ზუსტად ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ზუსტად ის არის რომ კონკურენცია არც ისე დიდი იყო ამ ბავში. ძალიან საინტერესო პროფესია. ვფიქრობთ რომ სიამოვნები. ამდენ ეს დამზადების ტრადიციაც უფრო თაობიდან თაობას გადაეცემოდა და ერთი ასე ვთქვათ შტოს წარმომადგენლები აკეთებდნენ ამას. ვფიქრობ რომ ასევე იყო რომ მოთხოვნა არც ისე ამ ხელა მოთხოვნა არ ყოფილა არასდროს. ეხლა შევადარებ ღვინოზე და თუ შევადარებთ ორჯერ თითქმის ორჯერ უფრო ძვირია ჩვეულებრივ ღვინოსთან შედარებით. გაიცოდნენ შოშაში რა ეკითხებოდნენ ეს ქვევრი. იმედი ახლა გაიგებენ. მე წარმატებას გისურვებ ნებისმიერ მიმართულებით. მადლობა სტუმრობისათვის. დავით მიზანდარი, ნიკა გუჯეჯიანი და გიორგი მამასახლისი პროექტ ქვევრი XYZ-ის თანაავტორები გწნობდნენ საქმიანი დილის ეთერში. მოდით კიდევ ერთხელ გადავხედოთ გრძელვადიანი ამინდის პროგნოზს, როგორი ამინდი გველოდება მომდევნო დღეების განმავლობაში და რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. კომერციულ ბანკებს 2018 წლის 7 მაისიდან კრედიტების გაცემა შეეზღუდათ ეროვნული ბანკის მოთხოვნის შესაბამისად, მათ ცესხები მხოლოდ მომხმარებელთა გადამხდელ უნარიანობის სრულფასოვანი ანალიზის შემდეგ უნდა მისცენ. ასეთი ცესხები საერთო თანხა კომერციული ბანკის საზედამხედველო კაპიტალს 25%-ს არ უნდა აღემატებოდეს. შესაბამისი ცვლილებები შევიდა კომერციულ ბანკებში კრედიტების კონცენტრაციისა და მსხვილი რისკების შესახებ დებულებაში. ამ მიმართულებით გაგრძელდება საუბარი საქმიანი დილის ეთერში. ელენე ჩუმბახიძე დღეს ეკატერინე სვანიძეს ბილსის უფროს იურის მასწავლებს. ელენე, მოგესალმები და მივესალმები ჩვენს სტუმარს. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. როგორც პრინციპში შენგანაც შეიტყობდა ჩვენი მაყურებელი, საკრედიტო ურთიერთობებში ფიზიკური პირების ინტერესების დაცვის მიმართულებით ვისაუბრებთ დღეს ჩემს სტუმართან ერთად, ასევე აღნიშნული მიმართულებით საკანონმდებლო ცვლილებებსაც შევეხებით. ცხადია, უკვე განხორციელებულს, დაგეგმილს და მათ ეფექტიანობას მიმოვიხილავთ. პირველ რიგში დილა მშვიდობის, ეკო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და ვისაუბრებთ ისეთ თემაზე, რომელიც პრინციპში აქტუალობას არ კარგავს დღემდე და მით უმეტეს თქვენც ალბათ სათქმელი კიდევ ბევრი გაქვთ, რადგან დაგეგმილია კიდევ ესე ვთქვათ მეორე ეტაპი აღნიშნული რეფორმის, თუმცა მანამდე ვიდრე დაგეგმილ სიახლეებზე გადავალთ, მინდა რომ 2017 წლიდან განხორციელებული ეგრეთ წოდებული რეფორმა და ის შეზღუდვები მიმოვიხილოთ სამართლებრივ ჭრილში, რაც დაწესდა საქართველოში ფიზიკური პირების მიმართ ცესხების გაცემასთან დაკავშირებით, ლარიზაცია იყო ნახსენები და ასე შემდეგ. მოდით პირველ რიგში ვისაუბროთ იმაზე, თუ რამდენად სწორად და ეფექტიანად იყო გაწერილი ყველა ის დეტალი, რომელიც რეალურად პრევენციული სახე უნდა ქონოდა სამართლებრივ დოკუმენტებში და რამდენად იქონია ამ ყველაფერმა შედეგი დღემდე. პირველ რიგში დიდი მადლობა ასევე რომ მომიწვიეთ. ძალიან სასიამოვნოა და თქვენ შეკითხვას რაც შეეხება, ანუ შემიძლია ესე მოკლედ შევაჯამო არსებული ვითარება, რომ საკმაოდ საკანონმდებლო დონეზე განხორციელებული ცვლილებები იყო საკმაოდ ფართო მასშტაბიანი და საკმაოდ ზუსტად და მკაფიოდ ჩამოყალიბებული. ანუ ისეთი რედაქციით იქნა მიღებული რიგი განმარტებისა და შეზღუდვებისა, რომ პრინციპში ინტერპრეტაციის ფართო არეალს არ ტოვებდა, რომელიც ასევე შემდგომ შეივსო ეროვნული ბანკის მიერ გამოცემული განმარტებები. ერთადერთი თქვა თუ შეიძლება ითქვას რომ რამე ნაკლი ქონდა ამ რეფორმას იყო ის რომ მისი აღსრულების მექანიზმები არ იყო კარგად შემუშავებული და აპრობირებული. რაც მდგომარეობდა იმაში რომ ეროვნული ბანკი რომელიც მოიაზრება ამ სფეროს რეგულატორად საქართველოში დღესდღეობით მეტნაკლებად უფრო აქტიური და პროაქტიული იყო მის უშუალო დაქვემდებარებაში არსებულ სუბიექტებთან მიმართებაში. მე ვგულისხმობ ლიცენზირებულ სუბიექტებს, მოთამაშეებს ბაზარზე, კომერციულ ბანკებს, მიკროფინანსო ორგანიზაციებს, საკრედიტო კავშირებს და ასე შემდეგ. მაშინ, როდესაც ის სუბიექტები, რომლებიც უშუალოდ ეროვნული ბანკის დაქვემდებარებაში და კონტროლის ქვეშ არ ექცევიან, თქვათ, კერძო პირები თუ შეპესეები, ეგრეთ წოდებული მებაღშეები, ონლაინ საკრედიტო პლატფორმები, მათ შეძლეს ფაქტიურად დღემდე ისე მოსვლა, რომ ამ შეზღუდვების დარღვევით გაეცათ, თუმცა აქ აღნიშნოთ, რომ საქმე გვაქვს აღსრულებასთან და იმასთან, რომ ასე ვთქვათ, დოკუმენტში საკანონმდებლო დონეზე არ არის ეს ყველაფერი გაწერილი. არამედ აქ არის, როგორც ძირითად შემთხვევაში ჩვენთან საქართველოში პრაქტიკა ხომ ასეთი გვაქვს ძირითადად აღსრულების ნაწილში გვიჭირს უფრო მეტად ვიდრე საკანონმდებლო დონეზე. კი, მესმის. ობიექტური მიზეზიც აქვს, იმიტომ რომ ეროვნული ბანკისთვის რთულია მიიღოს ინფორმაცია სუბიექტის საქმიანობაზე, თუ ეს სუბიექტი მის დაქვემდებარებაში არ არის და რეგულარული ანგარიშვალდებული არ აქვს. მოდით ვისაუბროთ უკვე ჩვენ ვისაუბრეთ სანამ ეთერში შემოვიდოდეთ და თქვენ ახსენეთ რომ შემოდგომიდან უკვე მეორე ეტაპი აღნიშნული რეფორმის უნდა წესდარიგით შევიდეს ძალაში. რას გულისხმობს აღნიშნული მეორე ეტაპი, რა მიმართულებით ასე ვთქვათ გამოეხმაურება ის პირველ ეტაპს აღნიშნული რეფორმის და რა სიახლეები იქნება? ანუ ეს მეორე ეტაპი თავისი შინაარსით, ჩვენი დღესდღეობით ეს კანონპროექტი განიხილება პარლამენტში მეორე მოსმენით, ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებული პროექტი ცვლილებების და სამოქალაქო
საქალაქო კოდექსში, რომელიც თავისი შინაარსით არის ორი ნაწილისგან შემდგარი. ანუ პირველი ნაწილი, როგორც თქვენ ზუსტად ახსენეთ, ეხმაურება პირველი ეტაპის 2017 წლის იანვრიდან ამოქმედებული ეტაპის შედეგების გარკვეულწილად დარეგულირებას შემდგომ, რადგან პრაქტიკა მაჩვენა, რომ რაღაც დანაკლისები არის, სადღაც ბაზარმა რეაგირება მოახდინა არსებულ შეზღუდვებზე და ალტერნატიული გზები მოიძია ფუნქციონირების, ხოლო მეორე ნაწილი კი ეხება აქამდე არ შეხებულ საგანს, კერძოდ ყველაზე ხშირად გამოყენებად უზრუნველყოფის საშუალებებს, რაც ბუნებრივია თანსდევს სასესხო ურთიერთობას, ეს არის გირავნობა და იპოთეკა. ძალიან მოკლედ რომ მიმოვიხილო, პირველი ნაწილი შედგება იმისგან, რომ თუ აქამდე თქვენ გემახსოვრებათ დაწესდა 2017 წლის იანვრიდან ზღვრული ეფექტური საპროცენტო განაკვეთი ფიზიკური პირებზე გაცემულ სესხებზე და ასევე ზღვრული საჯარიმო პროცენტი, რომელიც 150% შეიძლება და ყოფილიყო ნარჩენი სესხის თანხის. ეხლა ფაქტიურად ეფექტური განახევდა 100-დან არის 50 შემოთავაზებულ რედაქციაში, ხოლო ასევე შემცირდა ზღვრული ოდენობაც საჯარიმო პროცენტის, რადგან შეიცვალა გამოთვლის მექანიზმი, ხა ძალიან რო არ დაგაბნიოთ. და სესხის ნარჩენი ღირებულების გამოთვლის მექანიზმი ისეთგვარად შეიცვალა, რომ ფაქტიურად შეამცირა ის ოდენობა, საიდანაც ეს 150% შეგვიძლია დავიწყო. კი ბატონო, ფაქტობრივად რას ემსახურებოდა აღნიშნული ცვლილებები, ჩვენ არაერთხელ მოვისმინეთ უკვე წელიწად ნახევარი, ესე ვთქვათ, ვისმენთ თუ რისთვის და რისი პრევენციისთვის ახორციელებს საკანონმდებლო ორგანო აღნიშნულ ცვლილებებს, თუმცა ვისაუბროთ უშუალოდ აი სამართლებრივ მხარეზე. ეს ყველაფერი რამდენად არის შესაძლებელი, რომ ისე იყოს გაწერილი იმ დოკუმენტში და ისე იყოს ჩამოყალიბებული კანონი, რომ ამან იქონიოს რეალურად ეფექტი. ფაქტობრივად რისთვისაც ხო დანიშნულებაც ხო ეს არის აღნიშნული ცვლილებები. მიზანი თქვენ სწორედ ასახეთ და ახსენეთ, ყოველთვის იყო ჭარბვალიანობის თავის არიდება აღმოფხვრა საქართველოს მოსახლეობაში, თუმცა იმისათვის მე პირადად როგორც იურისტ იმდენად დიდ პრობლემას ვერ ვხედავ თვითონ კანონმდებელის მიერ ჩამოყალიბებულ რედაქციასთან, რამდენადაც უფრო რთულია ამ ცვლილებების მიზანის ეფექტურად განხორციელებას ყოველდღიურობაში ისე, რომ არ მოხდეს თქვა გვერდითი ინტერესების შელახვა სხვა პიროვნებების, რომლებიც ასევე მონაწილეობენ ასეთ ურთიერთობებში. სხვათა შორის არ მინდა რომ ყურადღების მიღმა დამრჩეს ლიზინგის ესე ვთქვათ საკითხიც და აუცილებლად ამ ეს მეორე ეტაპი ლიზინგის მიმართულებით გარკვეულ შეზღუდვებსაც ითვალისწინებს და მოდით მაყურებელსაც განუმარტოთ სესხის და ლიზინგ შორის ესე ვთქვათ ის განსხვავება, სამართლებრივი განსხვავება არსებობს. ანუ კონტექსტუალურად რატომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი? ანუ ამ რეფორმის მეორე ნაწილი, ანუ რეფორმის ნაწილი ასევე არის იმ ბაზრის რეალობის ასახვა, რაც მოხდა 1 იანვრის განხორციელებული ცვლილებების შემდგომ. კერძოდ, ბაზარზე ეს საკრედიტო პროდუქტი, რაც იყო სამხმარებლო სესხი, ამ შეზღუდვების გათვალისწინებით გადანაწილდა განვადებით ნასყიდობის პროდუქტზე და ასევე ლიზინგის პროდუქტზე, რადგანაც ამ ორი ტიპის სამართალ ურთიერთობაზე არ მოქმედებდა ის ზღვრული საპროცენტო განაკვეთები, რაც კოდექსმა დაგვიწესა. აქედან გამომდინარე, კანონმდებელი ძალიან ლოგიკურად გადაწყვეტა ამ მსგავს სამართალ ურთიერთობასაც და თუ ვთქვათ, განვადების ნასყიდობა პირდაპირ გააიგივა სესხთან და მასზე გაავრცელა როგორც ლარიზაციის მოთხოვნა, რაც ნიშნავს, რომ პროდუქტი, რომელიც 100,000-ზე მეტი ღირებულება, 100,000-მდე ღირებულების არის ლარში, შეიძლება გაიყიდოს მხოლოდ ლარში და შეიძლება რომ იყოს ინდექსირებული სხვა ვალუტაზე, ლიზინგის და ასევე მასზე დააწესა ზღვრული საპროცენტო განაკვეთებიც. ლიზინგის შემთხვევაში კანონმდებელი უფრო მოქნილია და მხოლოდ ლარიზაციის მოთხოვნას ავრცელებს მასზე. ამის მიზეზი ჩემი შეხედულებით არის ის სამართლებრივი განსხვავება, რაც შინაარსობრივად არის სესხსა და ლიზინგს შორის. ანუ ინტერესის ობიექტი რა არის? ორივე შემთხვევაში ესეც რომ უთხრათ აუცილებლად ეს არის მდგომარეობს იმაში, თუ სესხის ურთიერთობაში თავდაპირველად მხარეთა ინტერესის ობიექტს წარმოადგენს თანხა, რომლის გასესხება ხდება და შემდგომ დაბრუნება, ლიზინგის შემთხვევაში მთავარი ინტერესის ობიექტი არის საგანი ქონება, რომლის შეძენა და ლიზინგით გაცემა ხდება ურთიერთობაში. შესაბამისად, ბუნებრივია,
რომ ამ ურთიერთობაზე კანონმდებელმა ზუსტი ანალოგია არ გაავრცელა და უფრო მოქნილი მიდგომა მიიღო. მაგრამ ვნახოთ მომავალში. ჩვენ ვიცით სხვა ქვეყნები ევროკავშირში, სადაც უფრო ხისტია ლიზინგთან მიდგომა, სამომხმარებლო ლიზინგთან, თუმცა ვნახოთ როგორ აისახება ეს პრაქტიკაში. ჩვენ მხოლოდ პროექტზე ვაპარაკობთ. ჯერჯერობით ჩვენ ცხადი არ ვიცით რა იქნება, ესე რომ ვთქვათ, ის შედეგები, რომელსაც დადებს და აჩვენებს მეორე ეტაპი აღნიშნული რეფორმის, თუმცა როდესაც ჩვენ ამა თუ იმ დაგეგმილ ცვლილებებზე ვსაუბრობთ და თუნდაც განხორციელებულ ცვლილებებს მიმოვიხილავთ საკანონმდებლოს, ყოველთვის ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი პრაქტიკაა, როდესაც შესაძლებელია რომ ვახსენოთ ის რისკებიც, რომელიც შეიძლება წარმოიშვას კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელების შემდეგ და ამ ნაწილზეც მინდა რომ სანამ დავასრულებთ აუცილებლად კითხოთ ის ცვლილებები, რომელიც ეხება უშუალოდ ცესხების გაცემას ფიზიკურ პირებზე ხორციელდება და იგეგმება საკანონმდებლო ორგანოს მიერ, ხომ არ აჩენს გარკვეულ რისკებს და ესე რომ ვთქვათ, აი ხომ არ შეუწყობს ხელს გარკვეული ხვრელების გაჩენას, ესე რომ ვთქვათ, თუნდაც საკანონმდებლო ან აღსრულების ეტაპზე უკვე. აი ნუ ძალიან ძნელია რა თქმა უნდა ამის შეფასება თეორიულად, თუმცა ამ პირველი შესწავლით რაც შეიძლება მაგალითად რომ დავინახოთ, არის ის რომ თუნდაც განვადებით ნასყიდობის პროდუქტს რო შევხედოთ, რომელზეც კანონმდებელმა ლოგიკურად სწორედ გაავრცელა იგივე შეზღუდვები, რაც სამომხმარებლოს ცესხზე, ეს შეზღუდვები მოქმედებს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გამყიდველი ქონების არის კომერციული იურიდიული მეწარმე პირი. ხოლო იმ შემთხვევაში თუ ფიზიკური პირი ახორციელებს ამას, ეს შეზღუდვები მასზე არ გავრცელდება, რაც ბუნებრივად აი თითქოს აჩენს იმ გზას, რომ ფიზიკურმა პირმა ეს აქციოს საქმიანობად, ანუ შეიძინოს გამყიდველისგან რაღაცა ტექნიკა, თუნდაც და შემდგომ ამ შეზღუდვების გვერდითავლით საპროცედურო გადაკვეთით გადაყიდოს სხვა ფიზიკურ პირებზე, რომლებიც მოკლებულნი არიან შესაძლებლობას, თქვათ შემოსავლის დაუდასტურებლობის გამო ან სხვა პრობლემების გამო, რომ შესაბამისი პროდუქტით ისარგებლონ. ასევე ყურადღების მიღმა არ მინდა დავტოვო მეორე ეტაპი, ან მეორე ნაწილი ამ ცვლილების, რომელიც უზრუნველყოფას შეეხება, რომელიც თავისი მასშტაბით უფრო მნიშვნელოვანია ჩვენ თვლით, ვინაიდან აქამდე არ ყოფილა და ძალიან საფუძვლიანად ცვლის იმ მიდგომას, რაც ახლა არის დაკანონებული რეალობაში. კერძოდ, ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც ფაქტიურად ხორციელდება და იგეგმება, არის ფიზიკურ პირზე გაცემული სესხის უზრუნველყოფის შეზღუდვა, ასევე ფიზიკური პირის, ცესხებელი იქნება ეს თუ სხვა, ასევე ფიზიკური პირის საკუთრებაში არსებული ავტომობილით ან უძრავი ქონებით. ეს შეზღუდვა არ გავრცელდება ეროვნული ბანკის მიერ რეგულირებად სუბიექტებზე. ფაქტიურად რას ვიგებთ ამით? ანუ ეს რომ გავიგოთ პრაქტიკაში ეს როგორ გადაითარგმნება. მევახშეები, ფაქტიურად ფიზიკური პირები ან თქვათ არალიცენზირებადი სუბიექტები, რომლებიც ახდენენ სესხის გაცემას და უზრუნველყოფას უძრავენ, ვეღარ განახორციელებენ ამას. ვინაიდან არ არიან ჩვენ რამდენად შედეგიანი იქნება რეალურად აღნიშნული ცვლილებები ამაზე უკვე შემოდგომაზე შეგვეძლება იმედი მაქვს საუბარი. აუცილებლად კიდევ ერთხელ და არაერთხელ მოგისმენთ ჩვენი ეთერის მეშვეობით. ძალიან დიდი მადლობა ეკო იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ვისაუბრეთ ისეთ საკითხზე, რაც ყველა ჩვენგანს ეხება, ყველა ჩვენგანს თუ არა უმრავლესობას ეხება და აინტერესებს, რაც მთავარია და აქტუალურია დღესაც საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუმარი კიდევ ერთხელ. საუბრობდით სესხების გაცემასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ცვლილებებზე, რომელიც ამოქმედდა ჯერ კიდევ 2017 წელს და იგეგმება ახლაც შემოდგომაზე, ასე რომ ამ თემას აუცილებლად შევეხებით მას შემდეგ, რაც უკვე საკანონმდებლო ორგანო მიიღებს მას კანონის სახით. მადლობა ელენე ჩომახიძეს და მის სტუმარს საინტერესო საუბრისთვის. და დავასრულოთ საქმიანი. არა, ჯერ მოვისმენთ საქმის კურსის როსი, დღეს რას ველოდებით საათს. დღეს ველოდებით ენგურხესის ტურისტული კომპლექსის მოსაწყობად განახლდა პროექტი. ვისაუბრებთ ამ თემაზე, ეს არის კულტურული მემკვიდრეობა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ძალიან კარგი და მიმზიდველი პროექტის დასაწყისში ასე ყოველ შემთხვევაში გაცხადებული ტურისტულად მიმზიდველი ობიექტი. ვნახოთ რას გეგმავენ ამ მიმართულებით განვითარებას. ასევე რომან კაკული ექნება ჩვენი სტუმარი, პარლამენტის აგრარული ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე. რა შენიშვნები აქვს მას ყოფილ პრემიერთან გიორგი კვირიკაშვილთან და მის ეკონომიკურ პოლიტიკასთან, ასევე რა მოლოდინები არსებობს მამუკა ბახტაძის პრემიერობის პერიოდში, ასევე გარკვეული მოთხოვნას აყენებს ის პარლამენტის მიმართ და ამასთან დაკავშირებითაც ზუსტად 15 საათზე ისაუბრებს რომან კაკულია საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ძალიან საინტერესო ეთერი გელოდება ზუსტად 3-ზე ბექაპაციკადისა და დათო ჯალაღონიასთან ერთად, რამდენიმე წუთში კი ქალების ნარატივი დაიწყება კვანძალაღიძესთან ერთად, მე ხვალამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.